მოგესალმებით, თქვენ უყურებთ ღია სივრცეს, მე ნინო ზაუტაშვილი ვარ. თბილისი წყლის პირას არის ისტორია წამოსული მდინარიდან, რომელმაც შვა ეს ქალაქი. ჩვენ წარმოვიდგინეთ ადგილი, სადაც ყოველ ქვას აქვს მნიშვნელობა და ყოველი სივრცე თქვენ გეკუთვნით. ჩვენი ამბიციაა შევქმნათ არა მხოლოდ სახლები, ან ღირსშესანიშნაობები, არამედ კოსმოპოლიტური სივრცე, სადაც თბილისის სული ცოცხლობს და მომავალი ლეგენდები იქმნება. ასეთი გახლავთ არაბი ინვესტორის ხედვა, როგორი წარმოუდგენია თბილისსა და რუსთავს შორის დაგეგმილი ახალი ქალაქი. მაგრამ ემთხვევა თუ არა ეს ხედვა იმას, რასაც ჩვენ საქართველოს მოქალაქეები ვისურვებდით, თბილისის, რუსთავის, ბათუმის მცხოვრებლები, უშუალოდ ვის ყოფაზეც აისახება ეს ათწლიანი მშენებლობა. ნიშანდობლივია, რომ სახელმწიფო ამ თითქმის 7 მილიარდიან გარიგებაში ჩვენი მიწით შედის ორი უზარმაზარი საუკეთესო მიწის ნაკვეთით, რომლის ყოველი კვადრატული მეტრი საქართველოს მოქალაქეებს ეკუთვნით. დღეს ჩვენ საუბრობთ პროექტზე, რომელსაც ხელისუფლება ისტორიულ ინვესტიციას უწოდებს, ხალხში კი მას ასე დაერქვა არაბული ქალაქები. მინდა წარმოგიდგინოთ ჩვენი სტუმრები, გარემოსდამცველი მანანა ქოჩლაძე, ურბანისტი ირაკლი ჟვანია, ეკონომისტი გიორგი ხიშტოვანი და ნიკა ალავიძე, რომელიც სულ რამდენიმე წუთში შემოგვიერთდება. გოგა, ამ ინვესტიციას, აი ამ ძალიან დიდ ერთობლივ საწარმოს, ასე რომ ვთქვათ, არაბი ინვესტორი Eagle Hills-ის სახით აფინანსებს 2/3, ხოლო 1/3 შევდივართ ჩვენ. საქართველოს სახელმწიფო ვართ ჩვენც ადამიანები და რამდენად არის მართალი და რამდენად არის სწორი დამოკიდებულება ქართული სახელმწიფოს და საქართველოს მოქალაქეების მიმართ, როცა ჩვენ წარმოდგენა რა გვაქვს კონკრეტულად რა წერია ამ შეთანხმებაში, ამ კონტრაქტში. მოგესალმებით, მივესალმები მაყურებელს, სტუმრებს. კი, ნამდვილად და იმას დავურთავ, რომ ეს იყო სიურპრიზი, რომელიც პროცესში გავიგეთ. სიურპრიზი იყო, რომ საქართველოს სახელმწიფო არის თანამესაკუთრე, თანამეწილე ამ ინვესტიციის. უпростоრად ვიტყვი იქნება, რადგანაც დღეს მიდის ამ კომპანიის რეგისტრაციის პროცესი, იმედი მაქვს ამაზეც გვექნება ცოტა დრო. ხო, ანუ 6.6 მილიარდიან ინვესტიციაზეა საუბარი და მის მთავარ ინვესტორს აქვს პრობლემები საქართველოში შეპესეს რეგისტრაციასთან, ანუ ეს ცალკე ესეთი ნამდვილად ცალკე აღსანიშნავი თემია ჩემი აზრით, იმ ქვეყანაში, სადაც სოფლიოში მგონი ყველაზე მარტივია შეპესეს რეგისტრაცია თავის დროზე, როგორც მინიმუმ ასე იყო. ხო, აქ მთავარი რა არის, რომ ჩვენ მოულოდნელად გავხდით, ჩვენში გულისხმობს საქართველოს სახელმწიფოს და საქართველოს მოქალაქეებს ამ პროექტის თანამონაწილეები. ანუ ჩვენ თავის დროზე თუ გახსოვთ, როდესაც დაანონსდა ეს ინიციატივა, უპირველეს ყოვლისა აქცენტი გაკეთდა, რომ საემიროების სახელმწიფო ფონდი იქნებოდა მთავარი თუ არა ერთადერთი ინვესტორი. იმ არ გულისხმობთ. დიახ, ის ჩადებდა ამ მასშტაბის ინვესტიციას ქვეყანაში და მიუხედავად იმისა, რომ სანდოობა როგორც წესი ქართული ოცნების ესე ვთქვათ ასეთი ტიპის დანაპირებების შემცირებულია, ჩემი პირადი პოზიცია იყო და რჩება, რომ თუ მართლაც საემიროების სახელმწიფო ფონდი მიიღებს გადაწყვეტილებას საქართველოში ამ მასშტაბის ინვესტიციის განხორციელებას, ეს იმ ეკონომიკას, რომელიც საკმაოდ მძიმე მდგომარეობაშია უკვე ჩავარდნილი, ძალიან წაადგებოდა. მაგრამ აი ეს ტრანსფორმაცია დავარქვათ ან განვითარება თუ საიდან დავიწყეთ თავის დროზე და რა სახე მიიღო ამ პროექტმა, ჩემი აზრით, აი სწორედ იმ საკითხს, რაც ნინო თქვენ ახსენეთ, რომ ჩვენ აუცილებელია რაღაცა ელემენტები მაინც ამ პროექტის ვიცოდეთ მოქალაქეებმა, კიდევ უფრო რელევანტური გახადა, ხო? იმიტომ რომ ფაქტურად ჩათვალეთ, რომ რას ნიშნავს იყო ასეთი პროექტის თანამესაკუთრე, თანამეწილე, ეს ნიშნავს, რომ როგორც ასეთი და ეს არის, ასე ვთქვათ, ბიზნესის დაუწერელი და დაწერილი კანონიც, რომ შენ აგებ პასუხს აგებ ვალდებულებებზე, კრედიტორებთან, კრედიტორების წინაშე და შესაბამისად რაღაც ეტაპზე თუ ეს პროექტი ასე ვთქვათ ჩავარდა და არ მიიღო ის შედეგი რა შედეგსაც აანონსებს, ამაზეც გვექნება იმედი მაქვს შესაძლებლობა ვისაუბროთ, ან აანონსებს ირაკლი კობახიძე, საბოლოო ჯამში პასუხს აგებს ნაწილობრივ მაინც აი ამ წესებით, რა წესებისაც ბიზნესი მუშაობს საქართველოს სახელმწიფო, რაც ნიშნავს იმას, რომ პასუხს აგებენ გადასახადის გადამხდელები, იმიტომ რომ სახელმწიფოს
შემოსავლების უდიდესი ნაწილი გადასახადებით იკრიბება და შესაბამისად ჩვენ გვაქვს ჩემი აზრით უფლება მოვითხოვოთ ის დეტალები, რა დეტალებიც აბსოლუტურად უცნობია და ასევე დავამატებდი იმ ელემენტსაც და კიდევ აი ამ რეგისტრაციის საკითხმა ეს უფრო რელევანტური გახადა, რომ ჩვენ არაფერი არ ვიცით ამ არაბი ინვესტორების კონტრიბუციის შესახებ. ერთადერთი რეალური აქტივი, რაც ამ პროექტს დღეს გააჩნია, ეს არის პირობა, რომ ეს ტერიტორიები კრწანისის ტყე-პარკის და გონიოს პოლიგონის გადაეცემა ამ სავარაუდოდ სახელმწიფო ამ კომპანიას, რომელიც ჯერჯერობით მაინც პრობლემის ქვეშაა, რომ რეგისტრირდება თუ არ დაარეგისტრირებს, ჩემი ვარაუდია რომ დაარეგისტრირებენ, მაგრამ რა კონტრიბუციით შემოდის აქ არაბული მხარე, ხო? აი ზუსტად ეგ მაინტერესებს ახლა და ალბათ ერთ-ერთი მთავარი კითხვა ეს არის. რა ვიცით დანამდვილებით? ჩვენ დანამდვილებით ნახეთ ხელმოწერის ცერემონია, ჩვენ დანამდვილებით გავიგეთ რომ 6 მილიარდ 600,000-ია ლაპარაკი რომ ამ თანხით ინვესტირებას აპირებს Eagle Hills-ი, ეს ვიცით და ლოკაცია ვიცით 10 წელი ჯერ მესმის, აი მოდით დავალაგოთ ზუსტად რა ვიცით და რაზე არა გვაქვს არანაირი წარმოდგენა. კი ბატონო, მოდი მაშინ აქ ორ ჯგუფად ჩავშლით. რა ვიცით დოკუმენტურად და რა ვიცით იმის მიხედვით თუ რასაც ხადებს ქართული ოცნება, ხო? კი ბატონო. დოკუმენტურად ვიცით რომ სახელმწიფო ესე ვთქვათ მთავრობის დადგენილების საფუძველზე მიიღო გადაწყვეტილება რომ წილობრივი მონაწილეობით შევიდეს ეგრეთ წოდებულ კომპანია Eagle Hills ჯორჯიაში და კონდეს იქ 33.3% წილი, ანუ მე-13 წილი. ჩვენ ვიცით რომ სავარაუდოდ ამ წილის სანაცვლოდ სახელმწიფო უთმობს ამ კომპანიას ამ ტერიტორიებს, ოღონდ არ ვიცით ჯერჯერობით უთმობს ისე რომ საკუთრებაში გადადის, თუ უთმობს როგორც აი მართველო 100 წლით ან 99 წლით, ეს არ ვიცით, მაგრამ ვიცით რომ ეს ტერიტორიები არის ის ფასი, რასაც ვიხდით რომ ესე ვთქვათ გავხდეთ თანამესაკუთრე ამ კომპანიის და ჩვენ ვიცით რომ აი ეს რეგისტრაციის დოკუმენტების გასაჯაროების შემდეგ რომ დედა კომპანია Eagle Hills ჯორჯიასი იქნება Eagle Hills-ი, რომელიც არის არაბული კომპანია და ვიცით რომ ძალიან ესეთი სასაცილოც არ არის ხო რომ ის კაპიტალი რა კაპიტალითაც მოხდა რეგისტრაცია იგეგმება რეგისტრაცია Eagle Hills ჯორჯიასი არის 10,000 ლარი. აი ეს ვიცით. და ეს არის რაც ფაქტობრივი ინფორმაცია არის. ეხლა რაც შეეხება დანაპირებებს ქართული ოცნების, ვიცით, აქაც მე რაც მაპატიეთ რომ გამიგძელდა, მაგრამ რა ვიცი, ვიტყვი. მე რაც სხვა თემებზეც უსწრაფოდ უნდა გადავიდე. რაც საკვირველია, რომ აი ეს განცხადებები არის ძალიან არა ჩემი გადმოსახედიდან ძალიან არა თანმიმდევრული და არათანმიმდევრულობაში გულისხმობ იმას, რომ მაგალითად ცალკე ანონსდება ეს 6.6 მილიარდის ინვესტიცია, ცალკე მაგალითად ბოლო განცხადებებში და იმ ვიდეო რგოლებში, რომელიც გავრცელა საქართველოს მთავრობამ, უკვე საუბარი არის 11 მილიარდ ლარზე უკვე, რომელიც საქართველოს ეკონომიკაში ჩაიდება ამ პროექტის მიხედვით, რაც ასევე უკვე კითხვებს აჩენს, იმიტომ რომ ეს 6.6 მილიარდი უფრო მეტია, 18 მილიარდ ლარამდე არის, ვიდრე ეს 11. აქ ჩდება კითხვები ამ 6.6 მილიარდში ხომ არ შედის მათ შორის ის რა ქვია საქართველოს კონტრიბუცია, ანუ ეს საქართველოს ტერიტორიები ხო არ არის ასე ვთქვათ ჩათვლილი ამ ინვესტიციების ნაწილად. ჩვენ გქონდა შესაძლებლობა გაგვეგო იმ პოტენციურ სარგებელზე, რასაც მიიღებს საქართველოს ეკონომიკა, ნუ ქართული ოცნების საუბრებიდან გამომდინარე, იქ საუბარი იყო თუ არ ვცდები 10 წელიწადში 2 მილიარდ ლარზე, სხვათა შორის ნიკა შემოგვიერთა და ძალიან კარგი ანალიზი ქონდა ამ მონაცემების და მე მგონია ჯობია რომ ჩვენ რო შევაჯამო ერთი შეფასები და მე შეგვიძლია ჩავშალოთ ინფორმაცია რასაც ვიღებთ არის ცვალებადი ანუ ყველა ჯერზე რაღაც ახალი დეტალი იცვლება ასე ვთქვათ დეტალი ამოტივტივდება რომელიც უფრო მეტ კითხვებს აჩენს
ვიდრე მანამდე. გვარწმუნებს, რომ მაგალითად ეს ბოლო დეტალი ჩემთვის იყო სწორედ ეს ვერ რეგისტრაციის საკითხი, რომელიც რაღაც კომიკურ სიტუაცია შექმნა. წარმოიდგინეთ ერთი წამით მაინც წარმოიდგინეთ იმ საჯარო რეესტრის თანამშრომელი, რომელიც იძულებული არის, იმიტომ რომ აბსოლუტურად ხარვეზიანია დოკუმენტაცია, იმასაც კი მოუწია დახარვეზება ამ შეპესეს რეგისტრაციის პროცესის როგორც ჩანს იმდენად ასე ვთქვათ დილეტანტურად იყო ეს დოკუმენტაცია წარმოდგენილი და შესაბამისად ნინო რო შევაჯამო ხო მე მგონია რომ რაც ვიცით ბადებს ძალიან ბევრ კითხვებს და შესაბამისად ვეჭვობ რომ არის რაღაცა ტიპის ინფორმაცია რომელიც არ უნდა ქართულ ოცნებას უპირველეს ყოვლისა რომ ჩვენ ვიცოდეთ და მთელი ეს კამპანია რგოლები საქართველოს მთავრობის მიერ სარეკლამო რომელსაც ის ამზადებს ემსახურება იმას რომ დააჯეროს მოსახლეობის დიდი ნაწილი რომ ეს არის ნორმალური რომ ჩვენ რაღაცეები არ ვიცით და უნდა ვენდოთ მათ ჩემი აზრით და მე არ მეგულება პროფესიონალი ეკონომისტი და ფინანსისტი რომ საქართველოში რომელმაც გაიგო და გაიაზრა ყველა ის ინფორმაცია რაც მივიღეთ და კიდევ უმეტად არ დარწმუნდა რომ რაღაცა ძალიან დიდ პრობლემის წინაშე შეიძლება დააყენოს საქართველოს ბიუჯეტი და საქართველოს მოქალაქეები ამ პროექტმა. ადრე მეგონა რომ როცა დაანონსდა რომ მაქსიმუმ შეიძლება დაწყებულიყო ეს პროექტი, მაგრამ სახელმწიფო შემოიყვანდა ინვესტორს, როგორც ხდება ხოლმე და რაღაცა ვალდებულებებს აიღებდა ინვესტორი და მე თუ ვერ შეასრულებდა ამ ვალდებულებებს, გავიდოდა და შეიძლება ის პირგასამტეხლო გადაიხადა სახელმწიფოსთვის, აქ ყველაფერი სტოვებს შტაბ-ეჭდილებას, რომ ჩვენ ვიღებთ მხოლოდ ვალდებულებებს ამ ეტაპზე და ამ დროს ვალდებულების საბოლოო ამღები გამოდის საქართველოს მოქალაქე, რომელსაც შეუძლია მოუწევს, შეიძლება მოუწიოს, ერთმა ქნას არ მოუწიოს თავისი გადასახადებიდან დააფინანსოს ეს რაღაცა ავანტიურული პროექტი. ეკონომიკური ფაქტორი ამ თემაში რა თქმა უნდა წამყვანია და უმთავრესია, მაგრამ არსებობს კიდევ ძალიან მნიშვნელოვანი, რაც არის გარემოს დაცვითი თემები, ასევე ურბანული თემები, თუმცა ჩვენ ახლა გვინდა პატარა ინტერვიუები შემოგთავაზოთ ამ თემაზე და შემდეგ გადავიდეთ უკვე გავშალოთ ეს თემა სხვა მიმართულებითაც. ეს არის ის ოაზისი, რომელიც რეალურად თბილისს და რუსთავს აძლევს საშუალებას სუნთქვის. ეს არის ერთადერთი ადგილი შენარჩუნებული, სადაც ხდება, ასე ვთქვათ, აერაცია და შესაძლებელია ტალღების არსებობა, სუფთა ჰაერის შემოდინება ქალაქში მოხდეს, იმიტომ რომ სხვა ადგილებში ჩვენ მოვახერხეთ, ჩავკეტეთ ქალაქი და განიავება ქალაქის თითქმის აღარ ხდება. ვერისხეობა ვეღარ აკეთებს, იმიტომ რომ იცით თქვენ, რომ მშენებლობები დაიწყო მაღალსართულიანი შენობების. თაწმინდაც კი ვეღარ აკეთებს, იმიტომ რომ განვითარება დაიწყო მაღალსართულიანი მშენებლობების გაკეთება თაწმინდის ხევზე. ანუ ჩვენ აღარ გვჩება სუფთა ჰაერის შემოდინების არტერია. საიდანაც შეიძლება რომ სუფთა ჰაერი ქალაქში შევიდეს. ეს არის დარჩენილი. ეს იცავს ქალაქს რუსთავის ჰაერიდან. იმიტომ რომ მუდმივად გაბატონებული ქარები არის თებერვლიდან დეკემბრის ჩათვლით ზუსტად რუსთავიდან მოედინება აქეთ და შუაში ხდება აი ეს ოაზისი, რომელიც აქ ასრულებს ამ შთანთქმის ფუნქციას, რომელიც არის ძალიან მნიშვნელოვანი ადამიანის სიცოცხლისთვის. თუ აქ გაშენდება დასახლებული ტერიტორია, იცით თქვენ, რომ საბჭოთა პერიოდში იყო იდეა ეს წინა საუკუნეში 50-იან წლებში, როცა რუსთავი გაშენდა, იყო იდეა რომ თბილისი რუსთავი უნდა გაერთიანებულიყო და მერე ითქვა ვარი. რატომ? იმიტომ რომ ამხელა მეგაპოლისის შექმნა ზოგადად გამოიწვევდა სერიოზულ გარემოს დაცვით პრობლემებს. ჩვენ რეალურად ვკეტავთ ქალაქს და ეს ისედაც ქვაბულია. თბილისი არის ქვაბული. და თუ ამას განიავება არ ექნა, ჩათვალეთ, რომ ჩვენ ჰაერის, ანუ სუფთა ჰაერის ნაკლებობა გვექნება მთლიანად ქალაქში და თუ გვინდა რომ აირწინაღებით ვიაროთ, რომელიც აკრძალულია სიარული, მაშინ ვივლით აირწინაღებით, იმიტომ რომ რეალურად ვერ ვისუნთქებთ ქალაქში.
ჩვენ ჭალის ტყეები მტკვარზე თითქმის არც ერთ მთელ საქართველოს გასწვრივ აღარ აგვაქვს. სუფთა სამეცნიერო თვალსაზრისით ამას აქვს ძალიან დიდი მნიშვნელობა და პირველ რიგში თვითონ მტკვრისთვის აქვს ამას მნიშვნელობა, იმიტომ რომ თქვენ წარმოიდგინეთ, ამდენ ქალაქს გამოივლის მტკვარი და ჩვენ იქ რეალურად გამწვენე ნაგებობებიც კი არ აგვაქვს, იმიტომ რომ ეს ჭალის ტყე ახდენს გარკვეულ, ესე ვთქვათ, სტაბილიზაციას წყალთან მიმართებაში, რაც არის ძალიან მნიშვნელოვანი. აქ არის შემორჩენილი უნიკალური შესაძლებლობა ეკოსისტემის, როგორიც იყო ჭალის ტყე, რომ გადამფრენი ფრინველები და ზოგადად ფრინველების ბინადრობა არის ძალიან დიდი. და ამიტომაც ეს არის საერთაშორისო ქსელში შეყვანილი ტერიტორია, ამით თავისი მნიშვნელობიდან გამომდინარე. მსოფლიოში საერთოდ ითვლება, რომ ჭალის ტყეების აღდგენები უნდა დავიწყოთ ყველგან. და იქ ვსპობდეთ, სადაც უკვე გვაგდა, მე ხელოვნურად ვიწყებდეთ აღდგენას, რომელსაც უფრო მეტი ფული ჭირდება აღდგენისთვის. ეს უკვე არა რენტაბელობას ნიშნავს ქვეყნის. ჩემ პერიოდში იყო ზუსტად ის თხოვნა, როცა 96-ში, 97-ში გადავეცით ეს ტერიტორია საპატრიარქოს. პიროვნება, რომელიც ამას ხელმძღვანელობდა, ის საბჭოთა პერიოდიდან იყო ერთ-ერთი პირველი ხელმძღვანელი ამ ტერიტორიის, ვინმე ბატონი ფანჩულიძე. მოვიდა ჩემთან როგორც მინისტრთან თხოვნით, რომ იქნებ გადავცეთ ეს ტერიტორია საპატრიარქოს, რომ დავიცვათ. როგორც მიყვებოდა თვითონ გადმოცემით ვიცი, ძვლები ამოდიოდა და ხელს აღარ ვახლა ადამიანების და ნუ აქედან დგინდებოდა. ეს არის საკმაოდ საკრალური ტერიტორია, იმიტომ რომ 24-დან მოყოლებული 21-დან, ანუ NKVD-ს მსხვერპლი, ვინც კი ყოფილა საქართველოში, ძალიან ბევრი იხვრიტებოდა ან ამ ტერიტორიაზე, ან ვაკის პარკის ტერიტორიაზე. ნიშანდობლივია, იქაც ვაკის პარკია. ხელუხლებელი ტერიტორია და ესეც ხელუხლებელი იყო. ძალიან ბევრი გამოჩენილი ადამიანი, ძალიან ბევრი ინტელიგენციის წარმომადგენელი, ძალიან ბევრი მეცნიერი, ძალიან ბევრი მწერალი აქ არის დახვრეტილი, რომლის საფლავი ჩვენ აღარ ვიცით. არ ვიცი, მართლა არ მაქვს პასუხი. რატო ვაკეთებთ აქ? გარემოს დაცვის თვალსაზრისით ეს სერიოზული კატასტროფა შეიძლება იყოს. თუ ყველაფერი კარგად არის, რატომ არის ყველაფერი დამალული? იცვლება მიმართულებები ქარების. ეს არის განათლების საშუალებაც ასევე, ხო, რომ პირდაპირ ესე იგი ქალაქიდან არც ისე შორს, აქვე ვთქვათ ეს ბოლო გაჩერება ერთ-ერთი ავტობუსის, ანუ ქალაქის ცენტრიდან 9 საათის სავალ მანძილზე ავტობუსით შეგიძლია მოხვდე თითქმის ხელუხლებელ გარემოში. ასეთ დაძაბულ ვითარებაში შემოსული ინვესტორი ჩემთვის არის ოპორტუნისტი, ანუ ის ყველა ვარიანტში რაღაც სარგებელს მიიღებს, როგორც არ უნდა განვითარდეს აქ სიტუაცია, ხო? სქემა, რომლითაც ეს პროექტი ვითარდება, ძალიან გავს ნამახონხესის სქემას, ესე ვთქვათ და რა ვიცი, მე არ გამოვრიცხავდი მსგავს განვითარებას. მით უმეტეს რომ შეიძლება ითქვას, რომ ნამახვანთან შედარებით ეს ბევრად უფრო მასშტაბური პროექტია. წარმოიდგინეთ, ორ ტერიტორიას ეხება დასავლეთ საქართველოში და აღმოსავლეთ საქართველოში. ორ ყველაზე, ესე ვთქვათ, ხელსაყრელ ადგილმდებარეობას გდგონიო წანისი 900 ჰექტრამდე ტერიტორიას. აი, გარემოს საკითხებს რომ თავი დავანებოთ საერთოდ, ხო? აი, არ ვიცი, ვიღაცისთვის გარემოს საკითხები უფრო სენსიტიურია ვიდრე სხვა ტიპის პრობლემები, მაგრამ ვინმე შეისწავლა რა სოციალური და ეკონომიკური ზეგავლენა მოყვება ამ პროექტს, ხო? მაგალითად, როგორ გავლენას იქონიებს ეს უძრავი ქონების ბაზარზე, ხო? როგორ რა ზეგავლენას იქონიებს ზოგადად სამშენებლო ბიზნესზე. ასეთი მასშტაბური მშენებლობას აუცილებლად მოყვება საშენი მასალების მასიური, ესე ვთქვათ, მოპოვება, ხო? სავარაუდოდ ამ ტერიტორიის სიახლოვეს მოხდება, ესე იგი, ახალი კარიერების გახსნა და ასე შემდეგ, ხო? ანუ საშენი მასალების მოპოვების მასშტაბის ამგვარი ზრდა რა გავლენას მოახდენს გარემოზე, ან თქვათ რა ეკონომიკური და სოციალური ზეგავლენები ექნება, აი ესეც არ ვიცი, არის თუ არა გათვლილი.
ბრუნდებით ღია სივრცეში. მანანა მარტში ირაკლი კობახიძემ გამოსცა განკარგულება და მოითხოვა ზურმუხტის ქსელის დაკორექტირება მოითხოვა. საზოგადოებას რომ აუხსნათ ზურმუხტის ქსელი გონიოს ეს ტერიტორიაც და ჭოროხის დელტაც შედის ზურმუხტის ქსელში, ფარავს და ერთი რამ მინდა აუცილებლად აუხსნა საზოგადოებას, რომ ეს არის საერთაშორისო აღიარებული ძალიან მნიშვნელოვანი ეკოსისტემები, რომელსაც განსაკუთრებული დატვირთვა და მნიშვნელობა აქვს. ასეთ შემთხვევაში ჩვენ ვეღარ დავიცავთ, გამოდის, რადგან შეიტანეს უკვე მოთხოვნა კორექციაზე ამ ზურმუხტის ქსელის საიტის. როგორ ფიქრობ, რა საშიშროებას წარმოქმნის ეს და რა, ვთქვათ, პრობლემას შექმნის ეს ჩვენთვის, როგორც ქვეყნისთვის? ქვეყნისთვის ეს არ არის პირველი შემთხვევა, როდესაც საქართველოს მთავრობა ითხოვს ზურმუხტის ქსელის დაკორექტირებას და ეს ყოველთვის ხდება მაშინ, როდესაც რაღაცა გაუთვლელი დიდი განვითარებები ჩნდება. ანუ გაუთვლელს, როდესაც ვლაპარაკობ, ეს იგივე ეს ორი არაბული ქალაქი თუ ევროპული როგორც კობახიძე უწოდებს, ეს უნდა იყოს რაღაცა განვითარების გეგმაში და ამ განვითარების გეგმა დგება იმის საფუძველზე, რომ ხდება სტრატეგიული გარემოს დაცვითი ზემოქმედების შემუშავება, რომელშიც ჩვენ პოულობთ იმ ადგილს, რომელიც ყველაზე ნაკლებ ზიანს მიაყენებს. ეს ყოველთვის პრობლემა იყო საქართველოს მთავრობისთვის, იმიტომ რომ რაღაცნაირად ახერხებენ, რომ ყველაზე დაცულ ტერიტორიაში შევიდეს. ანუ იმ ტერიტორიებში, რომელიც მათთვის არანაირ ღირებულებას არ წარმოადგენს, მაგრამ რომელიც არის ხოლმე ძირითადად რაღაცა ძალიან მნიშვნელოვანი მთლიანად გარემოსთვის. ამ შემთხვევაში მაგალითად ეს არის მტკვრის თბილისის შემთხვევაში მტკვრის დარჩენილი დაურეგულირებელი ნაწილი. აი ეს ძალიან მნიშვნელოვანია, რომ გავიგოთ დარჩენილი ბოლო დაურეგულირებელი ნაწილი, რომელსაც არ აქვს ჯებირები, არის კიდევ ჭალის ტყეები და რომელიც ასრულებს თავის ეკოლოგიურ ფუნქციას. მდინარე ჯერ კიდევ იქ ასრულებს თავის ეკოლოგიურ ფუნქციას. გონიოს შემთხვევაში ეს არის პოლიგონი, კი ბატონო, მაგრამ ეს არის გადამფრენი ფრინველების ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი ადგილი. ანუ ორივე შემთხვევაში ეს ბუნებაშთვის ასრულებს ძალიან ღირებულ რამეს და ეს შემდეგ ეს ღირებული რამე ჩვენ გვიბრუნდება ეკონომიკური მოგების სახით. ანუ ამაზე არ თუნდაც ეკოტურიზმი რო ავიღოთ. თუნდაც ეკოტურიზმი ავიღოთ, ბერდვოჩინგი ავიღოთ, რომელიც ნელ-ნელა ვითარდება საქართველოში. ავიღოთ ის, რომ როდესაც ბევრი ფრინველი მწერი ბევრია, ეს ნიშნავს, რომ უფრო ადვილად ხდება სოფლის მოსავლის მოყვანა და ეხა აღარ შევჩერდები ამაზე. ეხა მინდა ზურმუხტის ქსელზე გითხრათ, იმიტომ რომ ზურმუხტის ქსელი ეს არის ევროკავშირის ეგრეთ წოდებული Nature 2000 ქსელის გაგრძელება ევროპის იმ ქვეყნებისთვის, რომლებსაც ისინი მოიაზრებენ თავიანთ პოტენციურ მომავალ წევრებად. ეს ზურმუხტის ქსელი არ ვრცელდება ყველგან, ანუ ზურმუხტის ქსელს თქვენ ვერ ნახავთ, მაგალითად, არ ვიცი, უზბეკეთში ან სადღაც სხვაგან. ეს არის მხოლოდ იმ ქვეყნებისთვის, იმიტომ რომ ამას იცავს ევროპის კონვენცია. და ეს არის ევროპის ქვეყნებისთვის, რომელიც პოტენციურად განიხილება როგორც ევროკავშირის მომავალი წევრი ქვეყნები. და დაცვაც ხორციელდება ერთობლივად ხორციელდება და ნუ ჩვენ რამდენიმე საჩივარი გვაქვს ბერნის კონვენციაში შეტანილი, როდესაც მაგალითად იგივე ნენსკრას შემთხვევაში მოითხოვა, ეს არ იყო ნენსკრა, საერთოდ არ იყო ჯერ დაცული, პოტენციური დაცული ტერიტორია იყო და მოთხოვა საქართველოს მთავრობას მთლიანად შეემუშავებინა ახლიდან წყლის ანუ ზედაპირული წყლების დაცვის სტრატეგია. იმიტომ რომ ეს არის სისტემური პრობლემა, რომელსაც ჩვენ ვხედავთ და სწორედ აქ მოდის, აი როდესაც ჩვენ ახლა წაგან ვლაპარაკობთ, რა ვიცით და რა არ ვიცით. მე ვიცი, რომ საქართველოს მთავრობამ არ შეასრულა საკუთარი კანონმდებლობა, როდესაც გამოაცხადა მასშტაბური მშენებლობა და უკვე ხელმოწერილი კონტრაქტი, ისე რომ არ მოხდა საზოგადოების ინფორმირება და ამაზე კონსულტაციების გამართვა. ეს ამას მოითხოვს საქართველოს კანონმდებლობა, ამას მოითხოვს ორხუცის კონვენცია. ანუ ეს ვიცი ნამდვილად, რომ აი აქ უკვე ამაში გვაქვს დარღვევა და ამას
ძალიან სერიოზულია, ხო ვითომ არაფერი. არა, მაგრამ ნებისმიერი ინვესტიცია ნებისმიერ აი ასეთი ტიპის ინვესტიციას, რომელიც არ არის ჩემთან შეთანხმებული, არ არის ჩემთან გააზრებული, იმიტომ რომ ძალიან ხშირად ასე ვუყურებთ, რომ აი მოვიდა ვიღაცა ააშენა რაღაცა, ამან იმუშავა, მაგრამ ეს ხო ასე არ მუშაობს. მაგალითად, იგივე ინვესტორის მეუნება, რომ 31,000 ადამიანი უნდა ამუშაოს ამ შენებლობაზე. მე ხა არ ვიცი ამას როგორ გააყოფს, მეპარება რომ ამდენი იყოს, მაგრამ თქვათ გააყო და 15 იქით და 15 აქ. 15,000 ადამიანის მოგზაურობა ყოველდღიურად შენებლობის ადგილამდე, რუსთავი იქნება ეს თუ თბილისი იქნება, როგორ წარმოუდგენია ჩვენ მთავრობას. როგორ წარმოუდგენია ჩვენ მთავრობას ის ნარჩენების გატანის გეგმა, რომელიც აი ასეთ ორ შენებლობას უნდა კონდეს და სად აპირებს აი ეს ნარჩენები წაიღოს. ისო ხო გვაქვს აყვავებული ნარჩენების მართვის გეგმა და ეს როგორ უნდა მოახერხოს, ხო? ქვიშახრეში, რომელიც არის ერთ-ერთი ყველაზე დიდი პრობლემა უკვე საქართველოში, ხო? რანაირად აპირებს ამ ქვიშახრეში მომარაგებას ისე, რომ ეს იყოს თანმდგრადი, როგორც ამას ითხოვს თანამედროვე სტანდარტები, ხო მარტო იმას არ ითხოვს, რომ შე რაღაცა წაყვიდე და ააშენო, ის ითხოვს, რომ ეს იყოს მდგრადი, რომ სხვა რაღაცები არ გააფუჭოს. და მერე ვთქვა, ისე უნდა დატოვოს ის კარიერები, როგორც გვაქვს, რომ მიტოვებული სოფლები გვიჩდება, ხო, საქართველოში კარიერების. ანუ და ის ხალხი, ვინც წარმოიდგინეთ, აი ამ მონაკვეთ, ჩვენ ხო ზუსტად ახლა ეს რუკა ესეთი არის მოხაზული, რაღაცა რუკა მოგწეს, რომელზეც საერთოდ დასახლებები დატანილი არ არის. დაახლოებით ან 5 ტბა, ან 3 ტბა. ეხლა ამაზე, იმიტომ რომ არანაირი აღწერა არ არის. ეხლა ვინც იცნობს, იმათ იციან, რომ 5 ტბა, მთავრობა გვეუბნება, რომ 3 ტბა. ანუ ფაქტობრივად მთავრობა ძალიან დიდი გეგმები ჰქონდა კრწანის სისტემასთან დაკავშირებით, ამას ცოტა მოგვიანებით წავიკითხავ, რომ საზოგადოებამაც იცოდეს. ირაკლი, სატელიტი ქალაქი თბილისთან, სატელიტი ქალაქი ბათუმთან. აი როგორ უყურებს ამას ქალაქ გეგმარება? რა, აი როგორ მოიაზრებს ამას თანამედროვე სამყაროში? მოგესალმებით ყველას. ძალიან ბევრი ასპექტია урბანული განვითარების კუთხით და ვეცდები რომ სხვადასხვა კომპონენტებს ჩამოვყვე. პირველ რიგში, როგორც ქალბატონმა მანამ ახსენა წეღან, უნდა დავიწყოთ კანონმდებლობით. და მთელი პროცესი აქაც არის თავდაყირა. უკნიდან მოვყვებით, მაშინ როცა თავიდან უნდა ვიწყებდეთ და უნდა ვიწყებდეთ იქიდან, რომ ჩვენი კანონმდებლობა ძალიან მკაცრად ეპყრობა სივრცითი კოდექსი გაუნაშენიანებელი ტერიტორიების განაშენიანებას. ძალიან რთულია და ძალიან მკაცრი და მკაფიო დასაბუთება ჭირდება, რატო უნდა შეხვიდე სამშენებლო განვითარებით გაუნაშენიანებელ ტერიტორიაზე. მით უმეტეს, როდესაც ესეთი გაუნაშენიანებელი ტერიტორიები ამ შემთხვევაში ერთი ზურმუხტის ქსელის ნაწილია, ჭოროხის დელტაა, მეორე არის ეს კრწანისის ტყეპარკი, ფონიჭალის ნაკრძალსაც უწოდებენ, არ ვიცი სწორი ტერმინი რომელი. ნუ არ არის ოფიციალურად ასე რაღაცნაირად, ხო, თუმცა ძალიან შეფასებები ჰქონდა თავის. გარემოს კუთხით და ბუნებრივი რესურსების თვალსაზრისით ორივე ძალიან მნიშვნელოვანი ტერიტორია და ბუნებრივი რესურსია. ამიტომ მე აბსოლუტურად წარმოუდგენლად მიმაჩნია, რომ ამ შემთხვევის გარდა ვინმე სხვას ეთქვა, რომ მოდი ახლა აქ რაღაცას დავაპირებ და ამაზე ნებართვა მიიღო. ეს აბსოლუტურად წარმოუდგენელი იქნებოდა. სანამ იტყვი, რომ ეს ამ ტერიტორიებზე რაღაცა დეველოპერული ინვესტიცია უნდა განვახორციელო, მანამდე უამრავი რთული პროცედურა არის გასავლელი, რომ დაადგინდეს რამ გამოიწვია საჭიროება, შესაძლებელია თუ არა ამ ტერიტორიაზე ამის გაკეთება, რა ზიანი, რა საფრთხეები შეიძლება ამან მოიტანოს და ამ ყველაფრის აწონ-დაწონის მერე უნდა იყოს მიღებული გადაწყვეტილება ასეთი რაღაცას კონკრეტულ ტერიტორიაზე შესაძლებელია თუ არა. თუ გეტყვიან, რომ შესაძლებელია, მერე იმ შესაძლებლობებს სჭირდება კვლევა. ცალკე კვლევა. და მერე თქმა, აქ რისი გაკეთება შესაძლებელი და აქ ეს რა ინვესტიციას მოითხოვს და შემდეგ შეიძლება გამოაცხადო, რომ მე აქ ამ ინვესტიციას განვახორციელებ. ჩვენ დავიწყეთ ბოლოდან, ითქვა, რომ მე ინვესტიციას განვახორციელებ და ეს დანარჩენი უკვე არავის არ აინტერესებს, ხო? პირველ რიგში სტრატეგიული
გარემოს დაბცვითი შეფასება არის საჭირო ერთ შემთხვევაში და მეორე შემთხვევაშიც და ჩვენ არ ვიცი წინასწარ იქნება და ეს შეფასება იძახის რომ ეს კატასტროფას გამოიწვევს. მე რესაც მივდივართ. ანუ ეხა პრინციპში ყველა მარტივად ვიცით როგორც ხდება რომ რაღაცა იდეა გაჩნდება ინტერესები შემდეგ საკუთარ თავზე მოირგებენ თავ კანონმდებლობებს დასკვნებს და ასე შემდეგ და ეს მთავარი ნაწილი რასაც უნდა წამოყოლოდით თავიდან და შემდეგ დამდგარიყო შედეგი იქნება უბრალოდ ფორმალობა რომელსაც მოარგებენ ამ შემთხვევაში ამ ბრჭყალებში ინვესტიციას. ჩვენ ისეთი ფაქტებიც გვაქვს, რომ თუმცა გარემოზე ზემოქმედების შეფასების დოკუმენტი მეორდებოდა სხვადასხვა მშენებლობების შემთხვევაში და ეს იყო ფაქტიურად ერთი და იგივე გეზეშე ერთი და იგივეს მოიტანდა როგორც წესი ინვესტორი და ამბობდა რომ აი არსებობს გავაკეთეთ. არა და ერთ-ერთი იყო თქვათ სხვა კომპანიის გეზეშესთან, ანუ ამაზეც კი არ იწუხებდნენ თავს. პირდაპირ. ხო, ნუ შემთხვევები ისეთიც არის, რომ სხვადასხვა ტიპის დასკვნები დევს ხოლმე პროექტებში, რომლებიც პირდაპირ წინააღმდეგება პროექტს, მაგრამ და გონიათ რომ რადგან დაუკვეთეს და არის, ნუ ხო არის, თორე რა წერია იქ იმასაც ხო არ უკვირდებიან ხოლმე ხშირად. მეორე საკითხი არის რომ ნუ აქ ეკონომიკური ნაწილი მნიშვნელოვანია, მაგრამ ისევ ამ ლოგიკას თუ გავყვებით, როცა ურბანულ განვითარებაზე არის საუბარი, ეკონომიკური ნაწილი არის ერთ-ერთი კომპონენტი, რომელიც უნდა გამოვიყენოთ ამ შეფასებისას. თორე ასე ჩვენ ნებისმიერ დაცულ ტერიტორიაზე, ნებისმიერ ნაკრძალზე, სხვადასხვა კატეგორიის ბუნებრივ რესურსზე შეგვიძლია ვთქვათ, რომ მე აქ ეხა მივალ, ამ ბუნებას გავანადგურებ, მოვჩეხავ და ვაქცევ სამშენებლო მოედნად. ეს ინვესტიციად ასე შეიძლება ყველაფერს ინვესტიცია დაარქვა. ვიცი თუშეთის ნაკრძალში შეიძლება თამოჭრა და ინვესტიცია განახორციელო, ძველი თბილის აბანოთუბანი შეგიძლია დაანგრიო და ინვესტიცია განახორციელო, მაგრამ ღირს თუ არა, ხო, ეს ხო განხილვის საგანი უნდა იყოს და გარდა ამისა ურბანული სივრცე არის საცხოვრებელი სივრცე, სადაც ადამიანები ცხოვრობენ და იმ სივრცეს როგორ ვექცევით, პირდაპირ გავლენას ახდენს ჩვენს ქცევაზეც, ჯანმრთელობაზეც და ბევრ სხვადასხვა კომპონენტზე ასევე ირიბი ეკონომიკური ეფექტები აქვს. თუ განადგურდება, ესეც ხარავის არ შეუფასებია გარკვეული ბუნებრივი რესურსები, კლიმატი გაუარესდება, ბიომრავალფეროვნება დაიკარგება, ამას ხომ აქვს თავისი ეკონომიკური ფასი. ეს ამ ინვესტიციასთან სასწორზე დავდეთ, რა ფას ვიხდით, ამისთვის იქნებ მეტია, იქნებ უდრის და არღის, შეიძლება ნაკლებია, მაგრამ არა იმდენად რომ გვიღირდეს. ესეც ხო არავის არა უწონია და დაუწონია, ხო? და გარდა ამისა, რომ დაუბრუნდე ურბანული სივრცე არის საცხოვრებელი სივრცე თქო და შესაბამისად ქალაქის ან ურბანული სივრცის საცხოვრებელი სივრცის დანახვა მხოლოდ ფინანსურ და ინვესტირების ჭრილში არის ის შეცდომა, რომელშიც ჩვენ ვცხოვრობთ უკვე 25 წელია. იმიტომ რომ ინვესტიციამ, რომელმაც შეიძლება ირიბი რაღაც ზიანები მოიტანოს, გარემოს კუთხით, ჯანმრთელობის კუთხით ასე შემდეგ, ის აუარესებს სხვა მაჩვენებლებს და ჩვენ ყველა ერთად უნდა ვწყვეტდეთ, როგორი გარემო გვირჩევნია, ჩვენს ირგვლივ და როგორი გარემო არის უფრო ჯანსაღი. კიდე ერთი მნიშვნელოვანი ამბავი არის დაუშვათ რა სატელიტები ახსენეთ კითხვის დასმისას და ამას ქვია ტიპიური სუბურბანული განაშენიანების ნიმუშია, რომელიც ძალიან ბევრი გვაქვს ისევ და ისევ ბოლო წლის განმავლობაში ქალაქის ირგვლივ მიღებული, რამაც გამოიწვია როგორც ეკოლოგიური პრობლემები, ეს არის დაბინძურება, ზაფხულში მაღალი ტემპერატურა, სიგრილე ნაკლებია, იმიტომ რომ მწვანე ნადგურდება ქალაქშიც და ქალაქის ირგვლივაც, ამას ეწოდება მწვანე სარტყელები. ქალაქები ყველგან ცდილობენ, რომ იმის გამო, რომ ყველა ქალაქში თანამედროვე ქალაქში
სხვადასხვა პრობლემა არის განსაკუთრებით კლიმატის ცვლილების პერიოდში მაღალი სიცხე, დაბინძურება, ხმაური, მტვერი ასე შემდეგ, რომ ქალაქების ირგვლივ შეინარჩუნა მწვანე სარტყელი. ეს არის ქალაქის ირგვლივ შემოწყობილი ფილტვები, ასე ვთქვა და ჩვენ ამ შემთხვევაშიც კიდე ერთ-ერთ ფილტვს ვანადგურებთ, ასეთი ფილტვები რამდენიმე შეიძლება დავასახელოთ, ის რაც ნადგურდება მაგალითად უკვე და ზიანი ადგება დაუშვათ ლისის ტბის მიმდებარედ განაშენიანება, იქაც სიმწვანის მაგივრად. კიდევ ბევრი არის, ხა წავკისში ეს სუბურბანული განაშენიანება და ქალაქის სხვადასხვა ტერიტორიაზე. ესეც იქნება ერთ-ერთი სუბურბანული განაშენიანება. რატო არის ხა ეს პრობლემური? იმიტომ რომ სუბურბანული ნიშნავს ქვეურბანულს, ანუ სატელიტია, ის ასე შეიძლება ითქვას პარაზიტირებს დიდი ქალაქის ხარჯზე. ეს პარაზიტირება ბჭყალებში ნიშნავს იმას, რომ ძალიან ბევრი სერვისი, რომელიც ესეც სუბურბანულ დასახლებაში არ არის და ძირითადად უფრო საცხოვრებელი ფუნქციით ხდება ხოლმე განვითარება, ეს ადამიანები ამ ფუნქციების და სერვისების მისაღება დადიან დიდ ქალაქებში. ამ შემთხვევაში ეს რუსთავი იქნება თუ უფრო თბილისი იქნება, რა თქმა უნდა. ეს ნიშნავს სატრანსპორტო გადატვირთვებს, უფრო მეტი ტრანსპორტი არის ამ მიმართულებებზე. ეს არის სატრანსპორტო საცობები, რომელსაც თავის ეკონომიკური ფასი აქვს. აქედან გამომდინარე, ჰაერის დაბინძურება, უფრო მეტი დახარჯული დრო და ჯანმრთელობის დაცვის კუთხით ასევე ჯანმრთელობის ზიანსაც აქვს ეკონომიკური ფასი, საცობში დგომასაც ეკონომიკური ფასი აქვს, ბუნების განადგურებაზეც ვილაპარაკეთ. და გარდა ამისა, ვერ ხდება ხოლმე ამ დასახლებების საჯარო ტრანსპორტით მომსახურება. მით უმეტეს არ აქვს განვითარებული საგარეუბნო მატარებლები, არ აქვს განვითარებული ამ მიმართულებით მეტრო. ავტობუსების დანიშვნა ასეთ სუბურბანული მიმართულებებით არის წამგებიანი, იმიტომ რომ უმეტესი მოსახლეობა ეს არის მაღალი შემოსავლის მქონე, რომლებიც მანქანები დადიან, თუმცა სერვისებისთვის საჭიროა, იმიტომ რომ მომსახურე პერსონალი დადის, სამეურნეო პერსონალი დადის და სხვა ადამიანებს სჭირდებათ მისვლა. ეს არის იმ ტერიტორიებიდან ნაგვის გამოტანა, ელექტროენერგიის მიწოდება, გაზის მიწოდება. ჩვენ არ ვიცით ეხა ეს ყველაფერი საიდან დაიფარება, იმისგან რა ქვია, მუნიციპალური ბიუჯეტიდან დაიფარება და ეს ხარჯები აკლდება მოსახლეობას და არსებული განაშენიანებული ქალაქის ფარგლებში урბანული ხარისხის ამაღლებას და იმ სერვისების გაუმჯობესებას, ესე იგი ეს ნიშნავს, რომ გაიწოვს ეს ამ მუნიციპალურ ხარჯებს და შიგნით უკვე ხარისხი ქალაქში ვარდება. გარდა ამისა, კიდევ ალბათ ხო მაინც მინდა აღვნიშნო, რომ აი ამ ყველაფერის ჩათვლით და გათვალისწინებით უნდა ხდებოდეს შეფასება, საერთოდ რაღაცის გაკეთება ღირს თუ არა და ამას ჭირდება ასეთი ამხელა პროექტების შემთხვევაში, რამდენიმე წელი მაინც კვლევებისა და შემდეგ დასკვნების გაკეთების. სხვათა შორის ერთადერთი ყველაფრის შეფასება შეიძლება, ალბათ ყველაზე ნაკლებად შეიძლება შეაფასო ადამიანის ბედნიერება, რამდენად ბედნიერად იგრძნობს ადამიანი თავს იმ გარემოში, რომელიც ესე აბსოლუტურად დაუფიქრებლად შეიძლება გაკეთდეს და მე მილიონი პრობლემა წარმოიშვას, რაც ფაქტიურად მართლა შეუფასებელია. დავუმატებ ამასაც, რომ აქ სოციალური საკითხებიც არის, იმიტომ რომ როდესაც ეს ეგრეთ წოდებული upscale development-ი კეთდება, ამას შეიძლება რაღაცა ეკონომიკური ბენეფიტი ქონდეს. სოციალური კუთხით ყოველთვის ერიდებიან განვითარებულ ქვეყნებში ესეთი ამას ქვია gated community, ეგრეთ წოდებული შემოღობილი საზოგადოება, სადაც გარკვეული უფრო შეძლებული ფენა ცხოვრობს და მის გვერდზე არის საკმაოდ დაბალშემოსავლიანი სოფელი, ერთ მხარეს, მეორე მხარეს. წარმოუდგენელია, დაუშვათ კრწანისის შემთხვევაში, იქ ითქვა, რომ 600 ჰექტარია კრწანიში, დაახლოებით 200 არის გონიოს შემთხვევაში. Google Maps-ზე რო გაზომოთ 600 ჰექტარი არის ზუსტად, ანუ მთლიანად რაც არის ეს გამწვანებული და რო დახედოთ, ნახავთ რომ იქ ტერიტორია ეს რეგიონი მეტნაკლებად უფრო ხრიოკია და ეს ტყეპარკია განაშენიანებული, გამწვანებული და მთლიანად იგეგმება 600 ჰექტარია, მთლიანად იგეგმება მისი ათვისება და მთლიანად ამ ტერიტორიაზე ამხელა
სამშენებლო სამუშაოების წარმოება აბსოლუტურად გამორიცხავს იქ რაიმეს გადარჩენას. ეს იქნება ხრეშის, ხრილების და ტალახის და დიდი საკვირტო მანქანების გზებით ჩანაცვლებული ის გამწვანება და გზის მოპირდაპირ მხარეს აი თბილისი-რუსთავის ავტომაგისტრალის ერთ მხარეს არის ეს ტყეპარკი და ზუსტად აი ესეთი ბუნებრივი რესურსებით ორი ღირებული ადგილია შერჩეული, თორე გზის მეორე მხარეს ტრიალი მინდორია და არავის არ უთქვია რომ მოდი იცი რა ამას ნუ გავაფუჭებ და გზის მეორე მხარეს გავაკეთოთ. ნიკა აუცილებლად უნდა გკითხოთ მომგებიანობას. ეს ჩვენს უგვესმის აი გრანდიოზული ინვესტიცია პირდაპირ ამ პროექტთან დაკავშირებით ჩვენ პირდაპირ ესე დაგვიყარეს რომ ეს არის გრანდიოზული ინვესტიცია. გრანდიოზული ინვესტიციას თუ ახლა ესე შვიდად შევხედავთ წესით და რიგით ეს უნდა იყოს ძალიან მომგებიანი პირველ რიგში და სასარგებლო ინვესტიცია ქვეყნისთვის, მოსახლეებისთვის, მოქალაქეებისთვის. თქვენი დათვლით, თქვენი ვთქვათ შეხედულებით შეიძლება რომ რაიმე ისეთი რისკები ახდეს ამას რომ შემოტრიალდეს სურათი და არა თუ მომგებიანი, არამედ ძალიან წამგებიანიც აღმოჩნდეს ეს ინვესტიცია. რაშიც ჩვენ 33%-ით მონაწილეობთ. კი, კიდევ მოგესალმებით, ყველას. კი, გრანდიოზული ნამდვილად არის, ჯერ მარტო იმ განცხადებებიდან გამომდინარე და იმ მასშტაბიდან გამომდინარე მიწის ნაკვეთების, რომელიც პროპორციულად უნდა შევადაროთ ჩვენს ქვეყანას. საიდანაც არ უნდა გვაუწყდეს, რომ პროცენტებში ოკუპაციის ის არასოდეს არ მიყვარს, მაგრამ საკმაოდ დიდი ნაწილი ჩვენი ტერიტორიების და ადამიანების, ჩვენი თანამოქალაქეების არის ოკუპირებულ ნაწილზე, ადამიანები არიან არავის მოქალაქეები, იურიდიულად აპარტიდები და ასე ქვია იურიდიული ტერმინი და რეალურად საქმე გვექნება ისევ ამ გაუგებარ წარმონაქმნს. ამიტომ გრანდიოზული არის. თან ეს გრანდიოზული ამბავი შეფუთულია როგორც ინვესტიცია. ინვესტიციაზე მოდი თქვა, რომ ინვესტიცია არის თვითონ თავის არსით კარგი მოვლენა, მაგრამ ნებისმიერი კარგი მოვლენა, ვიცით რომ ხანდახან თუ კარგად არ იმართება პროცესები, ცუდად მთავრდება. ამიტომ სამყაროს და თანამედროვე კაცობრიობას ახსოვს ნეგატიური ეფექტებითაც კარგად დაწყებული ინვესტიციები, მათ შორის ძალიან დიდი. და ეხლა ერთადერთი რაც უცბად თავში გამახსენდა, ესეთი кейსი ეგეთი არის ლა-მანჩის აეროპორტი, ანუ ესპანეთში, ლა-მანჩის მხარეში, მადრიდთან ახლოს, სადაც 15 მილიარდამდე თუ 12 მილიარდამდე დახარჯა ესპანეთის ხელისუფლებამ, რაღაც სასწაული ჰიპერ ყველაზე გრანდიოზული აეროპორტი უნდა აეშენებიათ ევროპაში, რომელიც იქნებოდა ახალი ჰაბი, ახლა შემდეგ 2000-იანი წლების შემდეგ 2010-12-15 წელს გამოვიხსნება, დაიწყეს კიდევ სააშენს და არაფერი ვერ გამოვიდა იქიდან, იმიტომ ყველაფერში დაუშვი შეცდომა გათვლებში და შემდეგ 5 მილიონ ევროთ, ანუ 12 მილიარდამდე დახარჯული ინვესტიციით რაღაც სასაწყობე მეურნეობად გადააკეთეს. ეს ყველაფერი, ანუ ეს ძალიან ახლო მდგომი შემთხვევაა, რომელიც კაცობრიობისთვის სასწავლებელია თან ისეთ ქვეყანაში, სადაც ამ პროექტზე ძალიან დიდი წინაპირობები უძღოდა გეზშ და ეს ყველაფერი. ახლა ჩვენთან რეალობაში რომ გადმოვიდეთ ეს გრანდიოზული ციფრების ბრახაბრუხი რომ არის. ჯერ მარტო ავიღოთ ეს 6.6 მილიარდი დოლარი, გამოდის 18 მილიარდი ლარი დღევანდელი კურსით, რაც ჩვენი ბიუჯეტის არის დაახლოებით 75-80%-ამდე. იმიტომ ჩვენ GDP ხშირად გვესმის, მაგრამ ბიუჯეტი გვაუწყო, ბიუჯეტი მგონია ეს 100 მილიარდი, მაგრამ ჩვენი ბიუჯეტი, ანუ რომელიც გადასახადებით ივსება და ივსება ასევე ივსებოდა უკვე წარსულში საერთაშორისო დახმარებებით, გრანტებით, ცეცხლებით და ასე შემდეგ, არ აღემატება 30-32 მილიარდ ლარს. თუ არ ვწდები, გიორგი უფრო აქტიურად იკვლევს ამ საკითხებს და უფრო ამ ციფრებში ალბათ ეხა ისეთ ციფრებზე ლაპარაკობენ, რომ რაღაცა ერთი 100 მილიონი რო შემიშალოს არაფერია რა. ბოლოს სახში უდევს ტიპს ვიღაცას ჩინოვნიკს ქეშად რა ეს ყველაფერი რა, ანუ ეს არაფერი არ არის რა. აქედან გამომდინარე ეს ბიუჯეტი არის რომ მთელი წლის განმავლობაში თან კარგად უნდა გვესმოდეს რომ ეს თანხა არ ნიშნავს 6 მილიარდი არ ნიშნავს რომ უცბად გაჩნდა ერთბაშად. ეს არის პროცესი, ამას ქვია ფულადი სახსების მოძრაობა, ანუ რაღაცა ფინანსურად რო ავიღოთ, იგივე cash flow და შეიძლება ჩვენ გქონდეს რაღაც აქტივი, რომელიც ღირებულება ძალიან დიდია, მაგრამ დღეს რო გჭირდება ჩვენ წყლის წყალი რომ გჭირდება რომ დავლიოთ ამის აყიდელი ფული მინდა იმ აქტივში იმ აქტივით ვერ გავცვლი, ხო? ანუ
ქეში მჭირდება, ქეშლო მჭირდება. ამიტომ რა ტიპის ქეში უნდა მოიტანოს ამან ამაზეა დამოკიდებული და ამიტომ ეს ინვესტიცია იმ სახით როგორითაც მოგვაწოდეს. იმ ინფორმაციებით, წია-წია ურთიერთგამორიცხავი ინფორმაციების და იმ ახსრულებით, თუნდაც აი ეს სუპერ ელემენტარული საკითხით რეგისტრაციის, რომელიც იყო, ну, როგორც რაღაც შეიძლება, ეხა ისევ და ისევ მჯელობთ, ხომ? იმიტომ რომ ინფორმაცია არა გვაქვს. შეიძლება იყოს რაღაც მექანიკური შეცდომა, მაგრამ როცა საქმე ეხება შენი ქვეყნის ბიუჯეტის 80%-ის მოცულობის თანხა, ან მთელი წელი 2025 წლის განმავლობაში რაც ჩვენ ფული დავხარჯეთ, გზები გავაკეთეთ, ჩინოვნიკებმა მოიპარეს, მე ასე იარეს და რაღაცას მეტნაკლებად გავდივართ ფონს თავდაცვით თუ ასე შემდეგ და უხდით იმ პოლიციელებს, რომ ის რაღაცა ჭვიტინა სათამაშოებით რო წუხდებიან და შემდეგ ხალხს იჭერენ და ასე შემდეგ. ეს ბიუჯეტი, ანუ ამის 80%-ს ვიღაცა ერთ ტიპზე უნდა მივანდოთ, რომელმაც ისეთი ელემენტარული შეცდომა დაუშვა, რომელიც, ну, არ ვიცი, მეორე კლასშიც არ უშვებენ, ხო ვიცი? ჩვენ გვაქვს ინფორმაცია. ამიტომ არა, დავასრულო, ეს რას ნიშნავს? ეს ნიშნავს, რომ ანუ რო ამბობენ თავიანთი, გვენდეთ, ჩვენ ხო უნდა გვენდოთ, რა ის თვით მარქვია მთავრობა და ვერ ვენდობით ამ ყველაფრის შემდეგ. ისინი იპარავენ და გვაქვს უკვე ძალიან კონკრეტული ფაქტები ამაზე წარმოდგენილი, უკვე არაფერს არ ვამტკიცებთ, რომ უკვე ფაქტია ამხელა, მათი მიერ გადადგმული ნაბიჯები ქვეყნისთვის საზიანოა და ძალიან კარგად ვიცით, ისინი ადამიანების წინააღმდეგ ჩადიან დანაშაულს და ესეც ვიცით, ამ ხალხს ვერ ვენდობი და ახლა ეს გადაწყვეტილება, რომელიც უბრალოდ 2-ზე მეტი რო 10 რო 2-ზე მეტია, რომ ყველა მიცის და უბრალოდ მხეშეკულებაში შეცდომით ესე და საჯარო რეზს მიუტანეს, რომ რა ეს იგივეა, რაც ახლა ტარკვემადასთვის რო ეთქვა ვიღაცას, რომ შენი ასანთი არ ვარ გაო რა, ანუ კოცონი რო უნდა დაენთო, დაახლოებით ეგეთ დღეში ჩავარდა ის საჯარო რეზის თანამშრომელებად, რომელსაც მოუწია ხარვეზის გაკეთება. რა თქმა უნდა, იმ წუთშივე გამოასწორეს ეს ხარვეზი, მაგრამ ეს ყველაფერი მეტყოლებს იმაზე, რამდენად აგდებულია ეს ყველაფერი და რამდენად ნეგატიური განვითარება აქვს უკვე ჩანასახშივე ამ ეგრეთ წოდებულ ინვესტიციას. 6 მილიარდი, 6.6 მილიარდი და ჩვენ შევდივართ მიწით. 6.6 მილიარდი და 10 წლის ვადა, თქვა ამის აშენებას. ხო, ესეც 10 წელიც რო დავაზღოთ, ეს ჩვენი მოლოდინია, იმიტომ რომ აი ეს ვიდეო როგორი რო იყო გაყიდვების, იქ რაღაც თითქოს გაჟღერდა, გამოჟღერდა საუდარეთი. სხვა სერბეთში მოიმატა 2045 წლამდე კი, სერბეთში დაიწყო 2014 წელს და დღემდე არ დამთავრებულა, ნახევარიც არ არის, რაღაც ეტაპები იყო. ვიცით რომ იქ რაღაცა ნაწილი საერთოდ გაუქმდა კიდევაც, ანუ ბელგრადის პროექტი წელს მთლიანად გაუქმდა და ძალიან დიდი სკანდალით, ანუ გაუქმება მარტო აღმოსავლეთ ევროპაში არ იყო, თვითონ საემიროებშიც გაუქმდა და ჩაუვარდათ ერთი პროექტი, რამაც ასევე ნეგატიური გამოიწვია. რა მინდოდა ნიკა მეკითხა, მიწა არის მზარდი კაპიტალი, ხო მართალია და ეს 6.000 მიწა ზოგადად ამის გარდა რომ მზარდი კაპიტალია, ანუ ძალიან კარგი სიტყვა და კიდევ შეგიძლიათ თქო, ჩვენ ვიცით რომ ჩვენი ტერიტორიის, ანუ საქართველოს ტერიტორიის არაკუპირებული ტერიტორიის თითქმის 2/3 არის დაცული ტერიტორიის სტატუსით და რაღაც უნიკალური ლანდშაფტები ამ პირიქით, ხო, რაღაცა უნიკალური ლანდშაფტები სამწუხაროდ დაუცველი სტატუსით. ხო, მაგრამ ძალიან დიდი ნაუდა, აი მაგალითად ვაშლოვანის ნაკრძალი ძალიან ლამაზი ტერიტორია, საუწეს და ხედები, აი საითაც უნდა გაიხედო, შეიძლება შოქში ჩავარდო. არა, ნუ საქართველოში ეს არის. დეველოპმენტისთვის რატომ არ უნდა გამოიყენო? თუ ასეთი მაგარი მომგებიანია და ინვესტორები მორბიან ეს ამხელა ნაკვეთებზე, ბარემ იქაც შეუშვარ. ნუ რა თქმა უნდა ეს ძალიან ესეთი თქვენ დაითვალეთ ჩვენთან პირველი შეხვედრისას თქვენ დაითვალეთ დაახლოებით რომ $10,000-ზე მეტი კვადრატული ღირებულება რაღაცა კონსალური თანხა გამოდის. რა ციფრებიც გაგვიჟღერეს ამ ხალხმა. ჯერ იყო რომ ეს Eagle Hills-ის მეპატრონი ამბობდა რომ 31,000 ადამიანი დაასახსნება 6.6 მილიარდი, მაგრამ 15 მილიარდამდე გაიზრდებაო ეს ჩვენი ინვესტიციაო, ანუ ესეც რაღაცა თქვა და რა თქმა უნდა ეს ჯერ დასაწყისში რა ინფორმაციაც ვიცოდით. მანამდე ჩვენ სხვა არაფერი არ ვიცოდით, ამიტომ ამბობდნენ რომ და მიწის ნაკვეთი ჩვენ შევდივართ
გამოდივართ 8.9 მილიონი კვადრატული მეტრით, რომელიც არ ვიცით ამის ღირებულება როგორ იყო. თავი თქვა, მაგრად მოვილაპარაკეთო და სასწაული გარეგება დავდეთ მაგიდაზეო, ეს ხალხი რომელსაც არ ვენდობით პირდაპირ შემიძლია თქვა, რომ არ ვენდობით ამ ჩვენ ხო დაქირავებული ყავდა ძალიან სერიოზული კომპანია როჩილდების საერთაშორისო. ნუ როჩილდების სხვა რაღაცისთვის იყო ამ. ანუ ამას არ ეხებოდა, გასაგებია. ძალიან მაგათ იმუშავეს, რაღაცა მათთვის ძალიან ცოტა თანხა წაიღეს, რაღაც სულ რაღაც 10 მილიონი საუბარი და რა რისთვის და როგორ და რა დოლარება და ნუ ჯერ არ ვიცით. ალბათ გვეტყვიან მე, ნუ ეს როცა მოვა, ამიტომ იმდან სასიხარულოა, რომ იმითი არ მოვკვდეთ რა, სიხარულით გვიფრთხილდება ახლა ხომ ზრუნველია. მოგეთ ამ თქვენს კითხვას ვდაუბრუნდეთ. ანუ 8.9 მილიონი კვადრატული მეტრი რა ფასად შეფასდა არ ვიცით. 33%-ში ეს შევიდა თუ არ შევიდა არ ვიცით, მაგრამ იმ დასკვნით რომ ესენი ამბობენ 6.6 მილიარდი დოლარია, 33% არის ერთი მხარე და 67 მეორე, ანუ 67% ამბობს რომ მე ვარ ფულით ვინც ვარ და შენ ხარ მიწით, ანუ უძრო ქონებაში ესე ხდება. შეგროვ და შეიკრა რაღაცის 100%. თუ ეს 100% გამოვიდა 6.6 მილიარდი, გამოდის 2.2 მილიარდია მიწის ღირებულება. რაც საკმაოდ მაღალი ღირებულება გამოდის და ეს რომ ამბობს რომ მე უნდა ავაშენო მილიონი კვადრატული მეტრი, ანუ საცხოვრებელი, კომერციული და სასტუმრო პარტი. ნუ ეს უკვე ყველაფერი კომერციულია, გასაყიდია, ხო, გააქირავ თუ გაყიდი ღირებულება აქვს. ანუ ამისი გამოდივართ ლოგიკურად 6.6 მილიარდი დოლარიდან მილიონი კვადრატული მეტრიდან. ხო, ეს რო გაყო ამაზე 6600 გამოდის კვადრატული მეტრის ღირებულება. სამშენებლო. საქართველოში ესეთი ფასი არასოდეს არ დაფიქსირებულა. აქედან გამომდინარე ის რომ ამბობს მე თავიდან რო თქვა 15 მილიარდი იქნება, ანუ ეს გეგმავს ჭყალებში ინვესტორი, რომელიც გაყიდვების დიდო სტატია, რომ ის ამას გაყიდის 15 მილიარდად ამ მილიონს. ანუ ესე იგი საშუალო ფასი მარტივი არითმეტიკულად უნდა იყოს 1 კვადრატული მეტრი უნდა იყოს 15000 დოლარი. რაც საქართველოში ჯერ არ დაფიქსირებულა. მოდით ეს შეიძლება მევცდები, მაგრამ მოლაპარაკებას დაუბრუნდით, მოლაპარაკის მაგიდაზე ის ბატანას როცა მიაღწიეს, ანუ საუკეთესო ალტერნატივა რო დადეს მოლაპარაკების 33% საიდანაც გამოვიდა და მიწა შეფასდა, ესე იგი ამ ლოგიკით გამოვიდა, რომ 6000 დოლარად თუ 8000 დოლარამდე გამოდის კვადრატული მეტრი ამ 2.2 მილიარდიდან ეს რო გავყოთ გამოყოთ. რატო თუ 8000 დოლარი აქ არასდროს დაფიქსირებია თითქოს და თუ ითხოვ მაშინ 33-ს მოითხოვე 49, 51, თუ ესეთი მაგარი მოლაპარაკებელი ხარ, რატომ არა? იმიტომ როგორც 33%-დან გამომდინარე ამ თეორიული მიწის ღირებულება აბსურდული ფასი, ისი აბსურდული იქნებოდა ისიც. მაგრამ ეხლა მეორე გავაგრძელოთ ეს არითმეტიკული ამოცანა. ამის მერე გამოდის ახალი გაყიდვების მენეჯერი სატელევიზიო ეთერით, ჯერ ერთი და მერე მეორე, მაგრამ ეს მეორე უფრო ცოტა უფრო მინისტრის მოადგილის პოზიციიდან ისაუბრა იმან და ეს კონკრეტულად გაყიდვების ცნობილი რეკლამის რიმეიკი იყო, ასე თქვა, და ჰოლივუდში ხო ფრანგული ევროპული კინო და მერე ჰოლივუდური რიმეიკი დაახლოებით ეს იყო რა. და ამ რიმეიკში გვეუბნება რომ ეს იქნება 2 მილიარდი ლარის მოგებით დამთავრდება ეს ყველაფერი 10 წლის თავზე, ეს 10 წელი იქიდან გაჩნდა. ყოველწლიურად საგადასახადო შემოსავალი გვექნება 500 თუ 700 მილიონი ლარი და დასაქმდება 24000 ადამიანი და პერმანენტულად 8000 ადამიანი. უცბად გამოჩნდა ეს ციფრები, გასაიდუმლოებული ჯიბიდან, ასე ვთქვათ, რომელიც სხვას არ უნდა ენახა. ეხლა წინააღმდეგობები სად არის? ხო მე შემეშალა, მაგრამ პირველ ვიდეოს რო უყურე, რატომაც მახსოვს, რომ 28000 იყო დასაქმებული და 700 მილიონის მაგათ 500, მაგრამ არითმეტიკულად ეს არაფერს არ ცვლის. 2 მილიარდი არცად არ წასვლა. ანუ თუ ეს 10 წლის თავზე მოგებას მოგვიტანს 2 მილიარდ ლარს, ანუ უფრო ლარში რო გადავიყვანოთ 18 მილიარდიან დაბანდებაში, ეს 33% რაც არის, ანუ ესე იგი ჯამში 6 მილიარდი ლარი უნდა მოიგონ ტიპებმა, საიდანაც 2 მილიარდი ლარი ჩვენია, 4 მილიარდი ლარი იმისი, ხო? მაგრამ უკუგება ხო ჯამ რაღაცა გამოდის და 31000-ის მაგივრად ქართული მხარე უკვე 24000 ასაქმებს და ეს 7000 სად გაქრა? 7000 ადამიანი რატო მოგვიტეხეს, ვერ გავიგე. ჩვენ ამ თემებს კიდევ დაუბრუნდებით და ვილაპარაკებთ ამაზე. ძალიან მაღალი ფასი უძრავქონებაზე ნიშნავს, რომ იქ საშუალო ფენა ვერ იცხოვრებს. ეს ნიშნავს, რომ უცებ ჩვენ ცხოვრებაში, ჩვენი ავტობუსების ბოლო გაჩერებებზე ჩდება მდიდარი ადამიანების ქალაქები. სხვა ცხოვრების სტილით, სხვა მოთხოვნილებებით, სხვა მსოფლმხედველობით. მოდი რამდენიმე მოსაზრება იმაზეც მოვისმინოთ, როგორი ამ პროექტის სოციალური და დემოგრაფიული ფაქტორი. მოვისმინოთ და შემდეგ უკვე ნახოთ.
როდესაც საუბრობთ ჩვენ ისეთ ინვესტიციაზე, რომელიც მყისიერად ქმნის და ხელოვნურად ერთგვარად ახალ ეთნიკურად განსხვავებულ, კლასობრივად განსხვავებულ დასახლებას, რომელიც ფაქტობრივად ადგილობრივი მოსახლეობისგან გამიჯნულად იწყებს ცხოვრებას, ეს საფუძველი ხდება ხოლმე როგორც წესი რასობრივი და ეთნიკური შიშების და ერთმანეთისადმი გაუცხოების წარმოქმნის საფუძველი ხდება ხოლმე. ეს რაღაც ჩემი მოგონილი ამბავი არ არის, ამას იკვლევენ ურბანული ანთროპოლოგიის და ურბანისტები, მაგრამ ანთროპოლოგიისა და სოციოლოგიის მიმართულებით ბევრი მკვლევარი, მათ შორის არის ესეთი მკვლევარი, მაგალითად ცერტალო, ვისაც აინტერესებს მისი ტექსტი ქართულადაც არსებობს, დახურული სამეზობლოების შესახებ ამერიკის შეერთებულ შტატებში, სადაც სწორედ აი ასეთმა დახურულმა სამეზობლოებმა gated communities ესე ეძახის, ესე ქვია ასეთ დასახლებას, რომელიც ქმნის ფაქტობრივად ელიტარულ დასახლებებს, სადაც შეძლებული კლასი ცხოვრობს მხოლოდ და მას ურთიერთობა არ აქვს დანარჩენ სოციალურ და ურბანულ ქსოვილთან, ქალაქის და საზოგადოების, ეს იწვევს საზოგადოების მძაფრ ფრაგმენტაციას, ერთმანეთისადმი უნდობლობას და შიშს და შესაბამისად, ამიტომ პოლარიზაციის ძალიან დიდი საფუძველიც ხდება. ბათუმის მრავალფეროვნება და მრავალეთნიკურობა და ესეთი კოსმოპოლიტური ლანდშაფტი შედეგია მისი ისტორიული წარსულისა, რომელიც ჩამოყალიბდა მე-19 საუკუნისა და მე-20-ის მიჯნაზე, როდესაც ბათუმი იყო ერთგვარად აი ოსმალეთისა და რუსეთის იმპერიის საზღვრების მიჯნაზე მყოფი ქალაქი, რომელიც ვითარდებოდა სწორედ ამ საზღვრებზე, ხო? სწორედ ამიტომაც არის ბათუმი მულტიეთნიკური და მულტიკულტურული და მულტირელიგიურიც, რომ ამ საზღვრებზე წარმოიქმნა მისი ურბანული ქსოვილი. და სწორედ მაშინ, როდესაც რუსეთის იმპერიამ ბათუმი შემოიერთა მის სასაზღვრო ზონაში და ფარგლებში, სწორედ მაშინ რუსეთის კოლონიურმა მმართველობამ შექმნა ისეთი უთანასწორო სოციალური მდგომარეობა ადგილობრივი მოსახლეობისთვის, როდესაც ადგილობრივებს არ ჰქონდათ ისეთივე წვდომა რესურსებზე, სივრცეზე, საჯარო სივრცეზე, ცხოვრების ხარისხზე და ასე შემდეგ, როგორც ჰქონდათ მაგალითად რუსეთის კოლონიის მიერ წარგზავნილ ადამიანებს ადგილზე, ხო? საინტერესოა, რომ ამდენი საუკუნე ნახევრის თუ რამდენი ხნის მერეც ხედავთ ჩვენ ქართულ სახელმწიფოს, რომელიც ფაქტობრივად რუსული კოლონიური სახელმწიფოსავით იქცევა, რომელიც აბსოლუტურად ადამიანების ადგილობრივების აზრის გათვალისწინების, მათი ჩართულობის უგუვებელყოფის შედეგად ასხვისებს და პრივატიზაციას უკეთებს ტერიტორიის უდიდეს ნაწილს, გონიოს ამ შემთხვევაში გონიოს პოლიგონს და ფაქტობრივად როგორც რაღაცნაირად თვითნაბადი შიდა კოლონიური მმართველობასავით იქცევა, რომელსაც არ აინტერესებს ადგილობრივების აზრი, მათი საჭიროება. ჩვენს მიწაზე რაღაცა ძალიან შეზღუდული არის შენი უფლებები და ვიღაცა ყავს უფროსი, ვიღაცა ბატონობს, ვიღაცა არ გაძლევს საშუალებას, რომ ელემენტარული ნაბიჯი მაინც გადადგა შენ ჭკუაზე, შენს მიწაზე და ეს ვფიქრობ, რომ არ არის შორს, ეს მიუხედავად იმისა, რომ როგორც მოგახსენეთ, ეს არის 35-36 წლის წინ დაახლოებით. და მე მაშინ რომ მეგონა ყოველ შემთხვევაში მალევე, რამდენიმე წელიწადში რომ ეს დამთავრდა, მადლობა ღმერთს, აღმოჩნდა რომ სულაც არ დამთავრებულა და პირიქით წარსული კი არა შეიძლება მომავალი წელს. ხოლმე რუსებს გულისხმობ თუ მშობა? რუსებსაც გულისხმობ და არა რუსებსაც. ყოველ შემთხვევაში ის ვინც ავითვალით უყურებს ნორმალურად ინსლექცია ერთი. ავითვალით უყურებს ჩვენს ქვეყანას. არა ქართველებსაც გულისხმობ, არა მარტო რუსებს და არაბებს. იმ ქვეყნის ხელისუფლება, ამ ქვეყნის ხელისუფლებასაც გულისხმობ, რომელიც აშკარად არ ატარებს ქართველი ხალხის ინტერესებს. როგორც მოქალაქე, ყველა გადაწყვეტილებას უყურებ ეჭვის თვალით, თუ ამ გადაწყვეტილების მიღებაში ჩართული არ არის ადგილობრივი მოსახლე. ჩვენ არ ვიცით ეს პროექტი რა გავლენას იქონიებს დემოგრაფიულად, ფინანსურად, ლოჯისტიკურად, ადმინისტრაციულად ქალაქზე, რომელიც ისედაც ძალიან დიდი ტემპით იზრდება. იმ პირობებში, როდესაც ხელოვნური კუნძული შენდება და ძალიან ბევრი სპეციალისტი, ანთროპოლოგი, ურბანისტი, დემოგრაფი, ეკონომისტი, ფინანსისტი ლაპარაკობს იმ პროექტთან დაკავშირებულ რისკებზე. და ამის პარალელურად
ამ ახალი პროექტის დაწყება, რომელიც ამ სხვა პრობლემებთან ერთად აღძრავს, როგორც აღმოჩნდა, ეკოლოგიურ პრობლემებსაც, ცხადია კითხვის ნიშნებს იწვევს. ამიტომ მე როგორც მოქალაქე და ბათუმში გადასახადის გადამხდელი, ბუნებრივია ვითხოვ გარკვეულ კითხვებზე პასუხს და ამ კითხვების პასუხის გამცემელი არ ჩანს არც ბათუმის მერიაში, არც აჭარის მთავრობაში და არც ცენტრალურ ხელისუფლებაში. ბრუნდებით ღია სივრცეში გოგა. აი რა გავლენას იქონიებს ეს პროექტები უძრავი ქონების ბაზარზე? აი ეს ალბათ არის ერთ-ერთი კითხვა, რომელიც გაუჩნდება მოქალაქეს და 24,000 ადამიანის დასაქმებაზე იყო თავდაპირველად ლაპარაკი, რასაც მე პირადად მოусმინე. მე რამდენადაც ვიცი, ყველა დეველოპერული კომპანია არის ძალიან ცუდ მდგომარეობაში სწორედ იმიტომ, რომ კვალიფიციური კადრების ნაკლებობაა. როგორ ვაპირებთ ამ 24,000 ადამიანის მობილიზებას, რომ თქვათ, დავასაქმოთ აი ამ დიდ ინფრასტრუქტურულ პროექტზე? ნინო, მადლობა, ძალიან კაი კითხვა. პატარა შესავალს გავაკეთებ თუ შეიძლება, უბრალოდ რა პირობებში ხდება საქართველოს ამ პროექტს, საქართველოს ეკონომიკა ამ პროექტს და მე გადავალ თუ შეიძლება ამაზე, რომ გონია, რომ ეს ძალიან მნიშვნელოვანია, რომ აი რეალურად ვისაუბროთ, ხო? რა ეკონომიკური მოდელი ჩამოგვიყალიბდა ბოლო წლებში, ხო? ეს არის რუსეთის შეჭრის შედეგად უკრაინაში ეკონომიკა, რომელიც სარგებლობს ამ ომით უკრაინაში და ნახულობს აქედან ბენეფიტებს და ფაქტიურად ჩვენი ექსპორტის 40% არის მანქანების რეექსპორტი, რომლის დანიშნულების 90% de facto არის რუსეთის ფედერაცია. ანუ ჩვენ ჩამოვყალიბდით, ასე ვთქვათ, ევროპიდან, მაგალითად გერმანიიდან რუსეთში ალტერნატიულ მარშრუტად მანქანების შეყვანის. აი ეს არის ჩვენი ეკონომიკური მოდელი, რომელიც ნებისმიერ წამს შეიძლება დასრულდეს, თუ ეს კონფლიქტი დასრულდა და შესაბამისად ის ყველა ბენეფიტი, რასაც საქართველოს იღებდა ამ წლებში და არ შემიძლია ჩავშალო და გავთავაზო ვისაუბრო, მაგრამ მაგალითად მოვიყვანე ეს. ეს დავკარგოთ. ჩვენ ვართ მეორე მხრივ გლობალურად ერთ-ერთი მთავარი პრობლემა ეს არის ეს ეგრეთ წოდებული კოლ-ცენტრები, ეს არის მოწყვლადის ასაკში ადამიანების შეცდომაში შეყვანის შედეგად გამდიდრების და ამერიკიდან დაწყებული, ევროპით გაგრძელებული ყველა დასავლურის ქვეყანა ებრძვის ამ ფენომენს და ჩვენ გავხდით ერთ-ერთი ჰაბი, კოლ-ცენტრების ჰაბი, ანუ მოდი ესე ვთქვათ რა, მანქანების გადაზიდვების ჰაბი, ჩვენ გავხდით კოლ-ცენტრების ჰაბი და პარალელურად პარლამენტი იქნება ეს თუ მთავრობა იქნება ქართული ოცნების წარმომადგენლები, მაგალითად პარლამენტარი მათიკაშვილი, ანრი მქვია მგონი თუ დავით და მათიკაშვილი, ან ნებისმიერი სხვა მთავრობის ქართული მთავრობის წარმომადგენელი გვესაუბრება გასაოცარ ეკონომიკურ ზრდაზე და იმაზე, რომ მთელი მსოფლიოს შურს საქართველოსი. აი ამ რეალობაში ხვდებით ამ პროექტს და ერთსაც დავამატებ რეალობაში და კაია რომ ნიკამეს ახსენა ეს ფასების თემა იმ რეალობაში, როდესაც ქართულმა ოცნებამ და მასთან დაახლოებულმა ბიზნესებმა დაინახეს, რომ აი ეს არის დღეს სფერო, ეს დეველოპმენტი არის სფერო, სადაც შეიძლება აი რაღაცა პერსპექტივა კონდეს ქვეყანასაც და მათ გამდიდრებასაც. ცნობილ მაგალითს მოვიყვანეს ვაკის პარკის ტერიტორიასთან ახლოს, ფაქტიურად უნივერსიტეტი დაინგრა იმისთვის, რომ აშენდეს 70 დამტკიცებულია თუ არ ვცდები უკვე 70 სართულიანი პროექტი და ეხლა მეორე უნივერსიტეტის დანგრევა იგეგმება ვაკის პარკთან ახლოს. ამ უმაღლესი განათლების რეფორმის პარკლებში არ მინდა ძალიან გადაუხვიო, მაგრამ აი ეს სფერო აღმოაჩინა ქართულმა ოცნებამ ჩემი გადმოსახედიდან. ხო, აი დროც ძალიან გარბის და ამიტომ ყველამ რომ მოვასწროთ. დეველოპმენტი, სადაც შეიძლება რომ აი როგორმე ეს დაღმავალ ტრენდზე მყოფი ქართული ეკონომიკა მეორე სუნთქვა იპოვოს რა, გამოუჩდეს. ხო ხვდებით რომ ეს ომიდან გამომდინარე ბენეფიტები მილევად რეჟიმშია და რო დასრულდება თუ დასრულდა ომი უკრაინის გამარჯვებით
კიდევ უფრო გაქრება ამ კოლ-ცენტრებსაც რაღაცა პასუხი უპოვეს დასავლურმა სახელმწიფოებმა და ესეც ქრება და შესაბამისად ეს იყო ჩვენი ეკონომიკური მოდელის ზრდის, რომელიც არის დამთავრების პირას. ამიტომ არის, არ უნდა გვიკვირდეს მართლა გასაოცარია, წუხვართ, მაგრამ საქართველოს მთავრობა რო წერია და გვესმის სარეკლამო რგოლები, თუნდაც დე-ფაქტო პრემიერ-მინისტრის გაცხადებული, ხო ამ დონეზე არის ქართული ეკონომიკა, რომ ასე არის ჩამოკიდებული ამ პროექტებს. ეს არის ეხლა სამშენებლო სფეროს რაც შეეხება, მე მგონია, ჩემი მოსაზრება, ეს არის ჩემი ვარაუდი, არ უდგას კარგი პერიოდი სამშენებლო სფეროსაც, ჩემი აზრით. გაყიდვები, რომელიც ძალიან გაიზარდა 22 წლიდან, ბაზარი 60 წელიწადში გაორმაგდა. ჩათვალეთ. ყველგან ხედავთ კრანებს, ხო ხედავთ მთელი ქალაქი, აი გადმოვიხადეთ თქვენი ოფისიდან და ეთერიდან გადაიხედო, დაინახავ, ხო? და ეს სფერო შედის სტაგნაციაში და ჩემი ვარაუდით იპოთეკური სესხების გაცემის სტატისტიკასაც რო შეხედო, მიხვდები, ხო? უკვე ვეღარ ახერხებს დაღმავალ ტრენდზე მყოფი ეკონომიკა და აქტორები მისი აყვნენ ამ მშენებლობებს, ამ ფასების მატებას და ასე შემდეგ. ამიტომაც ჩემი ვარაუდით ერთ-ერთი ნარატივი, რომელსაც ქართული ოცნება შეიძლება ირიბა და ატარებს და ავრცელებს, არის რომ აი ეს სამშენებლო სფერო, რომელიც ჩემი ვარაუდით შედის კრიზისში, ამისთვის ეს პროექტი იქნება შვება ამ სხვილი ბიზნესისთვის, რომ ახსენა კიდევაც თუ არ ვცდები რომელიღაცა განცხადებაში, რომ ქართული კომპანიები ააშენებენ, ქართული თანამშრომლები იქნებიან დასაქმებულები ამ კომპანიების მხრიდან ამ პროექტზე, შესაბამისად ყიდის ამ პროექტს უშუალოდ სამშენებლო და დეველოპერული სექტორისთვის, როგორც რაღაცა მათთვისაც საშველს. და ამიტომაც ნინო ამ კითხვას ასე ცოტა სხვა ტიპის პასუხს გავცემდი, რომ მე მგონია, რომ 24 ადამიანსაც იპოვნის თუ პროექტი დაიწყოს ქართული ოცნება და მეცსაც იპოვნის, მშენებლების პრობლემაც არ ექნება, იქიდან გამომდინარე თუ რა დინამიკა აქვს დეველოპერულ სექტორს, უბრალოდ მე ხედავ აი ნიკას ვეთანხმები გამოწვევებს იმაში ვხედავ, რომ როგორც წესი ამ მასშტაბის ამ ადამიანების რაოდენობა არ იყოს საჭირო სხვა ქვეყნებში და ეს უბრალოდ ისევ პიარის სულ ამგონია, რომ ადამიანები ჩათვლიან, ანუ დღეს წარმოიდგინეთ, რომ საშუალო სტატისტიკური სამშენებლო კომპანია, რომელიც ხედავს, რომ გაყიდვები აქვს შემცირებული, ხედავს, რომ სახელმწიფო ხარჯები, ხო ხედავთ ბიუჯეტზეც არ მინდა დეტალებში შევიდე, მაგრამ ნუ ფაქტიურად გაჩერებულია, ხო ხარჯვითი ნაწილი დიდწილად, იმიტომ ისეთი სიტუაცია არის ამ ბაზარზე, ხო, რომ ეს პროექტი მათთვისაც აი მე ვეჭვობ, ისინი ხედავენ ამას როგორც რაღაცა შვებას, გამოსავალს და ამიტომ ამ ჭრილში შევხედავდი, რომ მე ვიტყოდი, რომ ბიზნესიც უნდა ძალიან ფრთხილად იყოს აქ როგორც უკვე შემსრულებელი და ჩამრთველი ამ პროექტში, რამდენად არის ეს პროექტი ის, რაც მათ პირობითად 5-10 წლიან ბიზნესის განვითარების გეგმაში იქნება, იმიტომ რომ მე არ ვარ დარწმუნებული, რომ ეს პროექტი თავისი ასე ვთქვათ, თლიანი შინაარსით იყოს ისეთი, რომელიც ამ ბიზნესს გარანტიას მიცემს, რომ დროულად გადაუხდის თანხებს და დროულად მოხდება ანაზღაურება შესრულებული სამუშაოების. და ერთი ძალიან არა, მესმის ჩვენ ამ თემას აუცილებლად გავყვებით, ეს არ არის 1-2 წლის თემა, ბუნებრივია და ძალიან ხშირად მოგვიწევს ამ სტუდიაში, იმედი მაქვს ამ სტუდიაში ილაპარაკი ამ თემაზე. უბრალოდ ერთი რამ უნდა ვთქვა, ძალიან მძიმე ტენდენციაც გამოიკვეთა ამაზე აუცილებლად უნდა ვილაპარაკოთ, ალბათ ასევე ვინ იცხოვრებს ამ სამეზობლოებში. რამდენიმე დღის წინ ირაკლი კობახიძემ სარეკლამო კლიპი გაავრცელა და ის ახლაც დასპონსორებულია Facebook-ზე. ამ კლიპში ოცნების პრემიერი საუბრობს ინვესტიციის გარშემო შექმნილი მითების თაობაზე. ერთ-ერთი ასეთი მითი, მისი თქმით არის ის, რომ ამ დასახლებაში უმრავლესობა იქნება უცხოელი. ეს მითი არ არის, ეს არაბმა ინვესტორმა თავად გვითხრა, ჩვენი მყიდველების 60%-ზე მეტი უცხოელები იქნებიან. ხელისუფლება უკვე ქსენოფობებს უწოდებს ყველა კრიტიკოს, რელიგიური ან ეთნიკური ნიშნით ამ პროექტზე მსჯელობის სახიფათო ტენდენციად მიიჩნევს ჩვენი საზოგადოების ჯანსაღი ნაწილიც, მეც მათ შორის, მაგრამ რამდენად სწორია საერთოდ უგულებელყოთ ასეთი შიშები, რამდენად სწორია არ მოусმინოთ ადამიანებს, ჩვენ არ გვჯერა რომ ამ ქვეყანაში ქართული ოცნება
ვინმეს უნდა ასწავლიდეს ტოლერანტობას ან შემწყნარებლობას, არც ის გვიჯერა რომ წაყრუება რამენაირად წაადგება საქმეს. ამიტომ ღია სივრცეს ახლა უთმობთ ბათუმელებს, ნახოთ რას ფიქრობენ მოქალაქეები ამ საკითხზე და აუცილებლად მაინტერესებს თქვენი კომენტარებიც ამ არა ჯანსაღ ტენდენციაზე. აგერ არაბები მუშაობენ, ბიოლოგიურ დასკვნას ატარებენ. აგერ აქაც ანუ ხიდამდე ყველგან იმას ატარებენ, ზღვაში ატარებენ ბიოლოგიურ დასკვნებს. რას ფიქრობს ხალხი უნდათ? აქ მინდა ზაო მაგი აქანვე ჩავმომივა და ჰაბიბის მეტყვის. აქან იმისთან რაღაც წავა დედაშვილი ხელში არის. ქართულ ხალხს მე შემოუშვებს აქ. ანუ რა რისკებს ხედავთ როგორც ადგილობრივი ეგ მინდოდა მეკითხა. მაგალითად უბრალოდ სათევზად არავინ შემოგვუშვებს ჩვენ. ისია ჩვენი ივანიშვილი მაგალითად ჭკვიანია რა. აი ეს აღარ აქვს მა. ვერცვენ უხნასთან რომ რამე მოხდეს უცბად, ომი და რაღაცა აქეთ არაბები დაიცავენ მათ ეკონომიკას, იქეთ სიტყვაზე ჩინელებს ვიღაცას რომ მიცეს იმისკენ სამეგრელოსკენ რა ქვია მაგალითად. სპორტთან რო არის მაგი მე აქეთ კიდო თურქები და კაროჩი საქართველოს დედა აღარ ყავს ერთი სიტყვა დღეღამეს ვასწორებ რომ იგი უკნა მეთქი რაღაცა იმუშავდა რაღაც ფული გავაკეთო მეთქი და ვინა მე ვერ მიყიდია ნორმალური და ვერაფერი და ამ რუსებს უკვე რა ვიცი გადადუხს აქაც რუსები არიან ხო სულზე არ უნდა შევუშვათ რას ვიქნებ რა რისკებს შეიცავს თუ რატომ ხარ წინააღმდეგი? ბულვარში ქართული ენას ვერ გაიგონებდა, საშიშია რა. წინააღმდეგი ვარ. უარყოფითი რა თქმა უნდა. რატომ? რატომ და რა უნდა არაბებს ჩვენთან. საქართველოში. ადრე ომით გვიფხრობდნენ და ახლა მშვიდობიანად შემოდიან. მგონი უნდა დაფიქრდნენ. მოსახლეობა ჩვენთან ისედაც ჭრელია, კიდე შემოყრებული დისბალანსი არ გამოიწვევს. რომ შენდება არაბული ქალაქი გონიოში და კიდე თბილისში, ქრწანისში, ხო? რას ფიქრობთ მე? ჩემ ფიქრს ვინ აქცევს ყურადღებას. მაგენი უკვე თვითონ მოლაპარაკებულები არიან, ჩვენ რა, ვინმე რამეს გვეკითხება, ან ჩვენი აზრი რამეს შეიცავს, არაფერს არ შეიცავს. რაც უფრო მეტი ინვესტიცია, მეტი შემოსავალი. კონტრაქტი ხომ არ გაქვთ ნახი, კონტრაქტი. კონტრაქტი არ მაქვს ნახი, მაგრამ აუცილებლად გადავხედავ. როგორ დახურულია და როგორ დახურული თუ არის, მაშინ უნდა მოვითხოვოთ რომ გაიხსნას. ნამდვილად. დიახ. და აბა საიდან იცით რომ კარგია? ანუ ინვესტიცია არის კარგი, ამას ვამბობ, თვითონ ინვესტიცია. მაგრამ რა პირობებით სანაცვლოდ? ხო და პირობები უნდა გავიგოთ და შემდეგ. არიცით არაფერი აჭარაში რომ შენდება? არა, ერთად არ ვიცეს. არ ვიცია პირველად თქვენგან გავიგე. ისე არ ვემხრობია მას. ბათუმი პატარაა. გადატენილია ადრე ყველა ერთმანეთს ვიცნობდით და ახლა უკან არეულია მონასტერი. არაბები აქ და საქართველოს. არაბები რა თქმა უნდა თუ უნდებიან ჩამოყვა ჩამოიყვანონ ქართველები რომ აი ირანში. არაბები ჩადებენ ინვესტიციას. მე დატოვებენ და წავლენ. ჩვენ ხოლმე წაიღებენ. იმას უყურებ ამავოსლამარ იქს მოუსმენე. ვინ გითხრა რომ ისო იმარად. აი აღარ მახსოვს რომელი მამა იყო ილაბარიგა. შენი და აკურთხეთ მიწა იქინე. ქრისტიანულად იქნე ყარცეთი აღარ ჩამოაგან იმიტომ იბინებს აღარ იყიდიან არაბები გიუბნები რა ეგირება ხოი თუ და მეიქცე ხოიდე დაჩება ჩვენზე ჩვენი ხალხი იქნება რომ ეცა მასწვეთე და თულაც მეტა არის ჩვენთან ჩვენი ანიშნა არავითარ შემთხვევაში არ უნდა შენდეს ჩემი აზრი რატომ? იმიტომ რომ ჯერ საქართველოა რატომ უნდა იყოს მანდამიც არაბული ქალაქი საქართველოში საერთოდ ვერ ხვდები ანუ რა არის მიზანი ამ ყველაფრის მაგას ვერ ხვდები ყველაზე მეტად. რა თქმა უნდა ძალიან ბევრს უხარია რა თქმა უნდა ქართულს რომ ჩამოვიდნენ ეს უცხოელები რატომღაც მიაჩნიათ რომ მარტო ტურისტებად იქნებიან მაგრამ როგორც ხედავთ აღარ არიან უკვე ტურისტები. მარტო რუსები უფრო მეტად იგრძნობა ბათუმში ჩემი აზრით იმიტომ რომ ძალიან დიდი რაოდენობა არიან. მე მაქიდან გამომდინარე რომ ძალიან ბევრი ჩამოვიდა ფასებით რა თქმა უნდა მოემატა ყველაფერს. ლოგიკურია ეს. ბევრ ქართულს უხარია, მაგრამ ჩემი აზრით უფრო სამწუხაროა ეს ვიდრე გასახარებელი. იმიტომ რომ მაგაში არაფერი არ უნდა გაგიხარდეს ის, რომ შენი ქვეყნის მოქალაქე მიდის სხვა ქვეყანაში სამუშაოდ, ხოლო სხვა ქვეყნის ვითომ დევნილი მოდის შენთან და
რეალურად ყველას ართმევს ბიზნესს. ელემენტარულად რო ავიღოთ ეკონომიკის მხრივ ართმევს ქართველს ისევ ბიზნესს, ხო? უცხოეთის არა რუსეთის მოქალაქეები კი არ გაიწერდა, ეგენი უკვე ცხოვრობენ აქ, ბინადრები არიან ფაქტიურად და ძალიან სამწუხაროა და ეს არაბების შემოსვლის ისინი ჯერ უკვე არ ვიცი ნამდვილად. როგორც ტურისტული ქალაქი შეიძლება მისაღები იყოს, მაგრამ ცხოვრების დონისთვის ალბათ ძალიან ცუდი იქნება სამომავლოდ ჩვენთვის. დამკვიდრდებიან, ასე მგონია და ჩვენი საკუთრება რაც რომ გვაქვს და мама ბაბური ის მიწები ჩვენ არ გვიფორმებენ და უცხოეს ამხელა მიწებს უფორმებენ. მასი არ იქნება ძმა, ცხოვრება ქართველობა გადაჯიშდება და ჩვენ უნდა შევანარჩუნოთ ჩვენი ქართველობა ღირსება ძმა. ჩვენ რა ყველა ქართველის მიწა გვაქვს რა გინდა. მაგ ერთი რამდენი ხანია პრობლემაშია მაგ. სოფელში ნახე ერთი რამდენი მიწებია ჩვენი. აბა ხუთი ამდენჯერ მაგ ნახაზები გაკეთებული და მე არ ვიცი და ასე ხათრი მათრის დავაგრევა. ბრუნდებით სტუდიაში ძალიან მწუხვარ რომ დარჩა ზუსტად 5 წუთი პირველი ბლოკის დასრულებამდე. მე კიდევ ერთხელ დავაანონსებ რომ ჩვენ ამ თემას აუცილებლად მთელი წლის განმავლობაში გავყვებით. იმედი მაქვს 10 წელი არ დაჭირდება ამ თემას გაყოლა. ყოველ შემთხვევაში 1 წუთი მინდა ყველას მოგცეთ და შესაფასებლად რა მოლოდინები გაქვთ და რას ველოდებით. დავიწყოთ ნიკა თქვენთან, მე ირაკლი, მე გოგა და მე მალანა. მოლოდინი არ მაქვს კარგი. მე ჩემი პირადი აზრია რომ ეს რაღაცა ეს არის დიდი ჭყალებში ესეთი აფიორა. ძალიან დამაზიანებელი ქვეყნისათვის ის ციფრები და ის ინფორმაცია რომელიც ნელ-ნელა ჟურნალს ან ჟღერდება ორი დამოუკიდებელი ხარისხიდან არის აბსოლუტურად არაადეკვატური, პირდაპირ წამგებიანია პროექტი და თუ საუბარია ინვესტიციაზე, ინვესტიცია თავის ჩანასახით, რომელსაც უცხო ქვეყანაში აკეთებ, არ შეიძლება იყოს წამგებიანი. ინვესტიცია შეიძლება გააკეთოს ვიღაცა მართლა დიდმა პატრიოტმა თავისი ქვეყნის ან თავისი პლანეტისთვის, როცა ის რაღაცა გარკვეულ ვადაში იქნება სხვა მხრივ მომგებიანი, არა მატერიალურად, არამედ ემოციურად ქვეყნის განვითარებისთვის, ანუ გავლენაზე ორიენტირებული. ეს არ არის impact investment-ი, ეს არის კომერციული კაპიტალისტური ინვესტიცია თავისი ასეთ, რომელიც გებიანი. ამიტომ ძალიან ბევრი კითხვის ნიშნები მოყვება ამ ყველაფერს, არ იწვევს სანდოობას და ეს ყველაფერი შეიცავს ძალიან დიდ საფრთხეებს. ნებისმიერი პასუხისგებლიანი მოხელე იქნებოდა რიგითი მაინც, ვინც კი დღემდე შერჩა ამ ბრუტალურ ხელისუფლებას, ახლა უნდა სვავდეს ამ კითხვას. მე თავშე ვიკავებდი რაღაცა ეროვნების დასახელებისგან ინვესტიციის, მაგრამ ამ ადამიანებს კიდევ ერთხელ ამ საჯარო მოხელეებს კიდევ ერთხელ მოუწოდებ რომ დაფიქრდნენ რა ამხელა მავნებლობაში დებენ თავის ფეხს რომ კითხვას არ სვავენ ამას. მადლობთ ირაკლი. მოლოდინი რა პოზიტიური მოლოდინი ვერ გვექნება იმ რეალობაში რაშიც ვართ ხა ეს ხალხია სანამ ხელისუფლებაშია იმას გააკეთებენ რაც უნდა და მეორე ყველა ხელისუფლებას ეხება რომელიც აქამდე იყო ერთი რამ რომ დღეს მაგალითად ანუ ეს ყოველთვის მატულობს წილი სამშენებლო სექტორის და უძრავი ქონების წილი საქართველოს ეკონომიკაში ბოლო წლებში მერყეობს 18-19-20%-ის ფარგლებში თუ მეშლება შემისწორებით მოვიძიეს მასალები და ხო კი ბატონო შეიძლება ცოტა ანუ მე-5-დი შეიძლება მე-4-დიც არის ამ სფეროში მშენებლობა და უძრავი ქონება ამიტომ ისეთი სუსტი ეკონომიკის მქონე ქვეყნის შემთხვევაში როდესაც აი ეს სექტორი ამხელა ფულს ატრიალებს ეს ზეწოლა რა თქმა უნდა გადმოდის ჩვენზე ჩვენი გარემოზე ბუნებრივი გარემო ნადგურდება урბანული გარემო ნადგურდება და როცა არ არის სხვადასხვა დარგები ეკონომიკის განვითარებული, სადაც შეიძლება ინვესტიციან, საწარმოები, რა ვიცი, საფონდო ბირჟები, აქციები, ყველა ცდილობს, რომ თავისი ფული დააბანდოს ამ სფეროში და აი ამ ზეწოლამ წაგვლეკა, როგორც ქალაქები, ხა ბათუმის კადრები გადიოდა თქვენთან, ხედავთ ბეტონის ჯუნგლებს, რომელიც სეზონის შემდეგ უკვე ცარიელია და როგორც აი ესპანეთი ახსენე და ჩინეთი, ყველა ესპანეთიდან ჩინეთამდე ყველგან არის ეგრეთ წოდებული დილი ქალაქები ან უფთელი უბნები ჩვენც გვაქვს ესეთი რომელიც რაღაცა ან ბაბლის გახეთქვის შემდეგ ან რაღაცა სეზონზე მიმულობის გამო დანარჩენი 9 თვე 3 თვის გარდა ჩაბნელებული არავინ არ არის სწორედ ნუ აი ასეთი ალბათ
სურათი გველოდება წინ ისევ და ისევ ღირებული ბუნებრივი რესურსების განადგურების ხარჯზე და არანაირი სხვა გარდა იმისა რომ აქედან ვიღაცა რაღაცის მოგებას აპირებს თუმცა თქვენი ძახით რომ ვერც მოგებას მიიღებ არანაირი სხვა ძალიან ბევრი სხვადასხვა მიზეზებიდან რატო უნდა გაკეთდეს გაუნაშენებელ ტერიტორიაზე ახალი დასახლება არ არსებობს. გოგა მე ვფიქრობ რომ ეს არის ძალიან დიდი ავანტიურა რომელიც სადაც ქართული ოცნება იწყებს საქართველოში და სამწუხაროა რომ არის მაღალი რისკი იმის რომ ეს ძვირად დაუჯდეს საქართველოს მოსახლეობას როგორც გადასახადის გადამხდელს ეს ძვირი დაუჯდეს ბიზნესს რომელიც ენდობა ნებით უნებლიეთ ქართულ ოცნებას და ჩაერთვება ამ პროცესში ეს ძვირად დაუჯდება გარემოს რაზეც კოლეგებმა ისაუბრეს ეს ძვირად დაუჯდება თბილის და ბათუმს პირველეს ყოვლისა როგორც ისედაც ძალიან გადატვირთულ და ძალიან დამახინჯებულ ქალაქებს და შესაბამისად ერთადერთი შანსი იმის რომ ეს არ მოხდეს ესე დრამატულად არის საზოგადოების ჩამოყალიბებული პოზიცია რომ მას სჭირდება მეტი ინფორმაცია ამ პროექტზე უნდა მოვითხოვოთ ამ დოკუმენტაციის იმ ნაწილის გასაჯაროება რომელიც არის კრიტიკულად მნიშვნელოვანი და უნდა ვილაპარაკოთ ამ თემებზე დიდი მადლობა რომ ეს ახსენეთ რომ ეს თემა იქნება თქვენი სფერო გადაცემის ერთ-ერთი თემა იმიტომ რომ აი როგორც განვიხილეთ მეც რომ მოვდიოდი რაც უფრო ეკონომიკაზე და ფინანსებზე ვფიქრობდი მაგრამ აი ეს არ ეხება მხოლოდ ფარფარავს მარტო ფულს და მარტო რაღაცა ბიუჯეტში გადახდილ გადასახადებს ეს არის მეტი რისკი ყველას და უნდა კარგად გვესმოდეს რომ იმ მდგომარეობაში დღეს რეალურად არის ქართული ოცნება ეს მისთვის გახდა რაღაცა პრესტიჟის პროექტი და შესაბამისად ის ძალიან ბევრ ავნებს ქვეყანას თუ მას მივეცით ახლა შესაძლებლობა რომ ეს პროექტი ასე ყოველგვარი პროტესტის და ყოველგვარი საზოგადოებრივი მოთხოვნის გარეშე იცოდეს მეტი ამ პროექტზე დაიწყოს. მადანა ну ვეთანხმებ ყველაფერში ავანტიურაზეც იმაზე რომ ამ პროექტს რაღაცა ფორმით მაინც დაიწყებენ რაც ძვირად დაუჯდება ჩვენ გარემოს იმიტომ რომ გადათხრაში პირველები ვართ და არაფერი არ გვიშლის ხოლმე ხელს და ეს შეიძლება ამან კიდე რა გამოიწვიოს ჩვენ არ ვიცით იმიტომ რომ არ არის კვლევები ჩატარებული იგივე გეოლოგიური კვლევები რომელიც ყველაზე პრობლემატურია საქართველოში და რისი წყალი სად მიდის და როგორ მიდის ეს არ ვიცით ხოლმე ასეთი პროექტების დაწყების წინ და მერე რა მოყვება აქ კიდევ ერთი პრობლემას ვხედავ მე რომელიც არის ის რომ ჩვენ გვეუბნებიან რომ ეს ეს რო ყოფილიყო გერმანული ან ფინური ინვესტიცია თქვენ ხო ხმას არ ამოიღებდით ეს ასე არ არის სინამდვილეში იმიტომ რომ ბიზნესში არსებობს ძალიან კარგად ჩამოყალიბებული წესები არაბული საეჭვო რეპუტაციის კომპანია რომელსაც ბევრი პრობლემები აქვს ბევრ სხვადასხვა ქვეყანაში და ფინური კომპანიები რომლებიც ვალდებულები არიან რომ ევროკავშირის წესებით ყოველწლიურად მოგვაწოდონ ადამიანის უფლებების დარღვევის გავლენა მათი ბიზნესების სხვა ქვეყნებში გარემოს დაცვითი პრობლემები როგორ და ეს მოგვაწოდონ არა როგორც უშუალოდ ადგილზე არა რასაც ქვია supply chain-ი აი სადღაც ვიღაცას რო დაუკვეთა ის ქვიშახრეში იმან როგორ ანუ ეს კომპანიები ვალდებულები არიან ამ წესებით იმოქმედონ ამიტომ არის ეს ამიტომ შეიძლება ამას არ შევწინააღმდეგობოდით თუმცა მე ვერ წარმომიდგენია რომელიმე ევროპულ ქალაქში აი ხა 21 საუკუნეში ვინმე გადაწყვეტოს რომ ორი ქალაქი ისე უნდა ააშენოს ქალაქების გარშემო რომ არ კითხოს მოსახლეობას გინდა ააშენეს ქალაქი ჭირდება ევროპული კომპანია რომელიც ზურმუხტის ქსელში შევიდა ხო ან რომელი ხო და ან წინასწარ არ გარკვეულ შენ არ გჭირ აი მე ვიღაცას მერს უნდა პრემიერს უნდა ბოდიშით მაგრამ დემოკრატია რომ ისეთი გასაოცარი გვაქვს როგორიც არის რუსეთში როდესაც იწყება რომ აი ვიღაცას უნდა
და მორჩა და ის რო კრწანისის ტყეპარკში ხმელთაშუა ზღვის კუარი ამაზე იმდენი სიცილი მოგვისმენია სხვადასხვა ეგრეთ წოდებული განვითარების პროექტების პრომოუტერებისგან და ზუსტ ტელევიზორიდან რომ ხანდახან მგონია რომ ცოტა არ იყოს განვითარებით სადღაც მე-18 საუკუნეში მაგ მაგრამ აი ეს იცით რა შეასაქმე არაბიზაციას ახსენებენ მე არ ვიცი აქ არაბები იცხოვრებენ დიდარი რუსები იცხოვრებენ ვიღაცა სუდანელები ჩამოვლენ ეს გამოქცეულები თავისუფლად თუმცა აი ეს რაც ეს gate community ქვია ეს დახურული კომუნიკაცია და აქ ეხა უნდა გვესმოდეს ერთი რაღაცა რომ საქართველო ამ პირობებში აი იმ პირობებში რომელშიც ჩვენ ვართ ნელ-ნელა ხდება ერთ-ერთი failed state-ის როგორ არის ეს არ შემდგარი სახელმწიფოს კარგი სახე არც მანამდე არ ვიყავით შემდგარი და ეხლა სხვადასხვა რეიტინგებში აი პირველები რო ვართ ხოლმე რაღაცაში და მე ყველაფერში მაგრამ failed state-ში ძალიან მალე ვიქნებით პირველი ეს რას ნიშნავს რომ ამ ქვეყანაში გაიზრდება იმ ადამიანების შემოდინების სურვილი, რომლებიც საკუთარ ქვეყნებში კანონთან არ არიან დალაგებულები. და ეს არის ძალიან საშიში და ეს უნდა გვესმოდეს. იმაზე კი არ უნდა ვიფიქროთ, არაბი იქნება ეს მუსულმანი თუ არ ბუდისტი. არამედ იმაზე უნდა ვიფიქროთ, რანაირად მოვახერხეთ ჩვენ, რომ ფულზე გადავიყვანეთ ყველა ურთიერთობა და ნებისმიერ ადამიანს, რომელსაც შეუძლია 100,000 ჩადოს, მან მიიღოს საცხოვრებელი მარანა ძალიან დიდი მადლობა დღეს ძალიან მნიშვნელოვანი თემები წამოიწია თუმცა კიდევ ერთხელ ანონსებთ რომ ჩვენ ამ თემას უსათუოდ მივყვებით და ძალიან დიდი ინტერესი გვექნება როგორ განვითარდება მოვლენები თუმცა რა თქმა უნდა ყველაფერი საზოგადოებაზეა დამოკიდებული ბოლო-ბოლო მადლობას ვუხდით სტუმრებს რომ ამ თემაში უკეთ გაგვარკვიეს და ამ თვალწარმტაცი რენდერების და სარეკლამო კლიპების უკან ნამდვილი რისკები დაგვანახეს ეს რისკები გამოსაცნობიც არ არის სრულიად თვალსაჩინოა ამ ქვეყნების მაგალითზე სადაც Eagle Hills-ი საქართველოზე გაცილებით ადრე შევიდა. სწორედ ამ თემაზე ვისაუბრებთ 2 წუთში რეკლამის შემდეგ. ბრუნდებით სტუდიაში არაბული ინვესტიციების თემით ბრუნდებით ისევ პირდაპირ ეთერში ამ წამოწყებას გულგრილი არავინ დაუტოვებია. კინოთეატრ რუსთაველის შენობაში გაყიდვების ოფისის გახსნისთანავე შეიქმნა მოძრაობა გადავარჩინოთ კრწანისის ტყეპარკი და უკვე რამდენიმე აქცია თუ შეხვედრა გამართეს. ამ საქმის მოთავეები დღეს ჩვენი სტუმრები არიან სოფო შველიძე და თამარ ონუფრიენკო. ბევრისთვის ცნობილია რომ კრწანისის ტყეპარკი ისტორიულად საბჭოთა პოლიტიკურ რეპრესიებთანაა დაკავშირებული. ენკავედემ ამ ტერიტორიაზე ან მის მახლობლად დახვრიტა ძალიან ბევრი ადამიანი. ცოცხალი მეხსიერების ადგილების მნიშვნელობაზე ღია სივრცეში ისაუბრებს ფილოსოფოსი კულტურის მკვლევარი ლუკა კუჭუხიძე. მაგრამ ვიდრე მათთან გადავავკითხებით, გელო მთივლიშვილთან ერთად მინდა მიმოვიხილოთ Eagle Hills-ის პრაქტიკა მსოფლიოს სხვა ქვეყნებში. მაყურებელს მინდა უთხრა, მე ვიცი რომ Eagle Hills-ის სპეციალურად შეიქმნა განვითარებადი ქვეყნებისთვის და მაღალი რისკის შემცველი ბაზრებისთვის, მაგრამ რა გაარკვიე შენ ამ თემაზე? აი ეს არის ალბათ მაყურებელისთვის ყველაზე საინტერესო. გვიანი საღამოშიდობისა ნინო, კი, ჩვენ ბოლო დღეების განმავლობაში ვიკულიეთ Eagle Hills-ის პროექტებთან და თვითონ Eagle Hills-თან დაკავშირებული პრაქტიკა და გამოცდილება მსოფლიოს სხვადასხვა ქვეყანაში და მოგიყვებით დღეს ამის შესახებ, რაც შეიძლება სწრაფად მე ბევრი რამ მოვინიშნე, ამოვიწერე ის რაც მნიშვნელოვანია ქართველი აუდიტორიისთვის, ის რა მსგავსებაც არსებობს აქ დაწყებულ თუ რაღაც დაგეგმილი პროექტთან დაკავშირებით, რა საერთო მსგავსებებით ხასიათდება Eagle Hills-ის პრაქტიკა სხვადასხვა ქვეყანაში. მოკლედ ქართული ოცნება ცდილობს და მისი პრემიერი და ხელისუფლების სხვა წარმომადგენლები დაჟინებით ცდილობენ, ასე ვიტყოდი, რომ Eagle Hills-ი შემოგვესაღოს ემაარად. ოღონდ რეალურად ეს ორი არის აბსოლუტურად სხვადასხვა კომპანია. ემაარი არის კომპანია, რომელიც დაფუძნებულია დუბაიში, მისი აქციები განთავსებულია დუბაის საფონდო ბირჟაზე, არის საჯარო კომპანია, უმეტესწილად უფრო გამჭვირვალე და მისი ერთ-ერთი დამფუძნებელია მოჰამედ ალაბარი. რაც შეეხება Eagle Hills
ის არის უშუალოდ მოჰამედ ალაბარის მიერ დაფუძნებული და აბსოლუტურად დახურულია მისი საქმიანობა და მისი პროექტების შესახებ ინფორმაცია განსხვავებით MR-ისგან და მისი აქციები არც დუბაის საჯარო ფონდის ბირჟაზე, საჯარო ბირჟაზე არ იყიდება. გარდა ამისა, MR-ის დამფუძნებელი 22%-ის მფლობელი გახლავთ დუბაის სუვერენული სიმდიდრის ფონდი, განსხვავებით Eagle Hills-ისგან, როგორც აღნიშნე, Eagle Hills-ი უშუალოდ მოჰამედ ალაბარის მიერ არის ხოლოდ და კონკრეტულად მის თქმა უნდა. ქართული ოცნების ყველა პროპაგანდისტული არხი ამ დღეებში აცხადებს, რომ საქართველოში შემოვიდა MR-ი, ასეთი წარმომადგენლობითი კომპანია, რომ MR-ი საქართველოში იწყებს ისტორიულ ინვესტიციას და ასე შემდეგ. კიდევ ერთხელ მინდა აღვნიშნო, რომ ეს არის სიცრუე და ტყუილი. საქართველოში არ შემოდის კომპანია MR-ი, რომელმაც დუბაიში ააშენა და ამით არის ცნობილი უმეტესად ბურჯ ხალიფა, მსოფლიოში ყველაზე მაღალი ნაგებობა და ასევე დუბაის მოლი. MR-სა და Eagle Hills საერთო აქვთ მხოლოდ ის, როგორც ვთქვი, რომ მოჰამედ ალაბარი ერთ შემთხვევაში არის MR-ის შემთხვევაში ერთ-ერთი დამფუძნებელი, სხვა მრავალ დამფუძნებელს შორის და Eagle Hills-ი არის მთლიანად მისი კუთვნილება. ეხლა რაც შეეხება Eagle Hills-ის პროექტებს, რომლებსაც ის სხვადასხვა ქვეყანაში ახორციელებს. ყველაზე მეტად საქართველოს სიტუაციას ემსგავსება, გავს ასე ვთქვათ, სერბეთის პროექტი ბელგრადის სანაპირო. ეს არის ერთ-ერთი ყველაზე ხმაურიანი პროექტი Eagle Hills-ის სხვადასხვა პროექტ შორის. ამ საწარმოში Eagle Hills-ის 68%-იან წილს ფლობს, ხოლო დანარჩენს 32% სერბეთის რესპუბლიკა, ჩვენთან 33%-ია საქართველოს სახელმწიფო ამ ერთობლივ საწარმოში და დანარჩენი Eagle Hills-ის, ხო? სერბეთის პარლამენტმა ისევე როგორც აქაც ხდება, რაც ჯერ არ ვიცით, იმიტომ რომ კონტრაქტი დახურულია საქართველოს შემთხვევაში, სპეციალური კანონი მიიღო სერბეთის პარლამენტმა, რომელმაც პროექტი ეროვნული მნიშვნელობის სტატუსით კანონზე ზემოთ დააყენა და ამ გზით გვერდი აუარა ქალაქ გეგმარებით და საკუთრების ნორმებს. ანუ ისინი აღარ გაითვალისწინა და სავალდებულო არ გახადა ამ კომპანიისთვის, რომ ისინი დაეცვა. ასევე სერბეთში Eagle Hills-ის 3 მილიარდი დოლარის ღირებულების პროექტი ყოველგვარი საჯარო ტენდერისა და საჯარო განხილვის გარეშე დაუმტკიცეს. ზუსტად ასე ხდება საქართველოშიც, ამიტომ თქვი თავიდანვე, რომ ძალიან გავს სერბეთის პროექტს თქო. Eagle Hills 1.8 მილიონი დაახლოებით 180 ჰექტარი მიწა 99 წლით გადასცეს იჯარით ბელგრადში და ყველაზე მძიმე რაც ამ პროექტს ახლდა სერბეთში, ესა იყო 2016 წელს სავამალას რაიონში ნიღბიენმა პირებმა ბულდოზერებით დაანგრიეს კერძო საკუთრებაში არსებული შენობები, რომლებიც ხელს უშლიდა, ასე ვთქვათ, ამ ბელგრადის სანაპიროს პროექტს, ასე ჰქვია, ამ პროექტის განხორციელებას. მესაკუთრეები, ადგილობრივი მცხოვრებლები რეკავდნენ პოლიციაში, მაგრამ მთელი ეს ნგრევის პროცესი აი ხარ არის ზუსტად ეს საპროტესტო კადრები. სწორედ ამ სერბეთის საპროტესტო გამოსვლებს, ამას მოყვა სერბეთში საპროტესტო გამოსვლები, როდესაც კერძო საკუთრება ბულდოზერებით დაანგრიეს და პოლიციამ აბსოლუტურად არ იმოქმედა და იგნორი განახორციელა და ამ სერბეთში ეს პროექტი დღემდე არ არის დასრულებული და კიდევ ძალიან მნიშვნელოვანია აქედანვე ვთქვათ, რომ ჩვენ გვესმის ქართული ოცნების პრემიერ-მინისტრის ირაკლი ყობახიძის მრავალი განცხადება და ხელისუფლების სხვა წარმომადგენლების რეჟიმის ეკონომიკის მინისტრიც ამაზე საუბრობდა, რომ განსაკუთრებულ მოგებას მივიღებით და ასე შემდეგ. აი მაგალითად სერბეთში 9 წლის განმავლობაში პროექტს ჰქონდა დაახლოებით 150 მილიონი ევროს მოგება, საიდანაც სახელმწიფომ მხოლოდ 10 მილიონი მიიღო, ანუ 10%-იც კი არა. ეს მაშინ, როდესაც სერბეთის პრეზიდენტი ვუჩიჩი აცხადებდა, რომ სანაპირო ზოლის პროექტს მშპ-ზე 10 მილიარდი ევროს გავლენა ექნებოდა. ანუ 10 მილიარდს ასაღებდა საზოგადოებას და 9 წელში მხოლოდ 10 მილიონი მიიღო. უნგრეთზე რომ გადავიდეთ, უნგრეთის დედაქალაქ ბუდაპეშტშიც უნგრეთის ავტოკრატმა პრემიერ-მინისტრმა ვიქტორ ორბანმა Eagle Hills პროექტის განსახორციელებლად მისცა 85 ჰექტარი მიწა 130 მილიონ ევროდ. იქაც პროცესები წარიმართა ყოველგვარი საჯარო განხილვისა და ტენდერის გარეშე, როდესაც მე თავიდან ვთქვი, რომ Eagle Hills MR-ისგან უმეტესად ახასიათებს ეს დახურული, როგორც თქვენ თქვით, არასტანდარტული გარიგებები, ადგილობრივი პოლიტიკური გავლენის მქონე ჯგუფების ლობირება და ამ შემდეგ ზუსტად აი ეს სერბეთის გამოცდილებაც მაგას აჩვენებს და უნგრეთის გამოცდილება. და აქ მნიშვნელოვანია ის, რომ
130 მილიონად კი მიყიდეს 85 ჰექტარი მიწა, მაგრამ კონტრაქტის თანახმად Eagle Hills ქონებაზე საკუთრების უფლება გადაეცა ფასის მხოლოდ 25%-ის გადახდის შემდეგ. ან დანარჩენი 75% არ გადაიხადა და უკვე საკუთრებად დაუკანონეს და დანარჩენი თანხა მას უნდა გადაეხადა 2039 წლისთვის. უნდა ხო, ანუ გესმით ხო როგორ პრივილეგირებული მდგომარეობაში აყენებენ ამ არაბულ კომპანიას. Eagle Hills-თან გაფორმებული ხელშეკრულებით უნგრეთის მთავრობა თანახმა იყო, ესეც ძალიან მნიშვნელოვანია, რატომ გვიმალავენ საქართველოში Eagle Hills-თან გაფორმებულ კონტრაქტს. დააკვირდით უნგრეთის გამოცდილება რას გვეუბნება და გვაჩვენებს, უნგრეთის მთავრობა თანახმა იყო ამ კონტრაქტის მიხედვით ინვესტორის სურვილისამებრ უნგრეთის კანონმდებლობაში შეეტანა ცვლილებები. მაგალითად, შეეცვალა ქალაქის თავზე ფრენის დერეფნები, რადგან მაღალსართულიანი შენობები ფრენებს ხელს შეუშლიდა, იქაც მაღალსართულიანი შენობების მშენებლობას გეგმავდნენ. ამავე დროს სახელმწიფომ აიღო ვალდებულება, რომ ამ ახალი ქალაქის უბნის გარშემო 800 მილიონის ევროს ინფრასტრუქტურას მოაწყობდა საბიუჯეტო რესურსებით და ხარჯებით. და ძალიან მნიშვნელოვანია ვთქვათ, რომ ორბანის მთავრობამ, რომელიც თავს წარმოაჩენს, რომ თითქოს უნგრეთის სუვერენიტეტს ეგიცავს, ამ გადაწყვეტილების გამო სამოქალაქო ჯგუფების და თვითსაკუთარი ამომრჩევლების უკმაყოფილებაც გამოიწვია მინიდუბაის მშენებლობას ბუდაპეშტის მცხოვრებლები, როგორც ჩვენ ნახეთ უკვე ეკრანზე, ქუჩაში აპროტესტებდნენ. ასევე რამდენიმე სიტყვით მინდა შევეხო ალბანეთის პროექტს, აქაც საჯარო ტენდერის გარეშე გადაეცა დურესის პორტი ალბანეთშიც 2 მილიარდიაში დოლარის ინვესტიცია უნდა განეხორციელებინა ამ კომპანიას. ალბანეთის მთავრობამ პროექტს მიანიჭა სტრატეგიული მნიშვნელობის სტატუსი, რის გამოც Eagle Hills-ი სარგებლობს მრავალი ფისკალური და ფინანსური შეღავათით, მაგალითად ის გათავისუფლებულია DGG-ს დამატებით ღირებულების ქონების მოგების გადასახადებისგან, ასევე ნებართვებს 150 დღის განმავლობაში ყოველგვარი ბიუროკრატიის ან დაჩქარებული პროცედურებით იღებს. მხარეებს შორის დადებული შეთანხმება ალბანეთის შემთხვევაში, ანუ ეს კონტრაქტი იძლევა გარანტიას, რომ 99 წლის განმავლობაში ეს პირობები არ შეიცვლება, რაც მხოლოდ და მხოლოდ ინვესტორის ინტერესებშია. კიდევ ერთხელ მინდა გავუსვა ხაზი, რომ ჩვენ არ ვიცით რა იმალება საქართველოს შემთხვევაში ჩვენთან დადებულ ხელშეკრულებაში და რა კაბალები ასევე ძალიან მოკლედ მინდა ხო, რა შეიძლება მოკლედ რომ გადავიდეთ უკვე უნგრეთში ის უკაცრავად ალბანეთში ერთ-ერთი მთავარი პროტესტი, რამაც გამოიწვია მოსახლეობის და ერთ-ერთი მთავარი წინააღმდეგობა დაეყრდნოს სწორედ იმას, რომ მშენებლობის დაწყებამდე დაიწყეს ბინების გაყიდვა. ჰაერს ყიდდნენ ფაქტობრივად. სოციალურ ქსელებში უკვე რამდენიმე დღეა ტრიალებს დასპონსორებული რეკლამა Eagle Hills-ის მიერ, სადაც აპარტამენტებს, თაუნჰაუსებს და ვილებს სთავაზობენ უკვე დაინტერესებულ პირებს. მონტენეგროს გვერდსაული, ლატვიასაც და ინდოეთის გამოცდილება მინდა გითხრათ. აქ უკვე თავად MR-ზია საუბარი, სადაც MR-ის წარმომადგენლები დაიბარეს დაკითხვაზე დელის პოლიციაში საბინაო პროექტ Palm Garden-თან დაკავშირებული სავარაუდოდ აღელთობის საქმეზე. არაბულ კომპანიას აქ საცხოვრებელი სახლების მყიდველებმა, ანუ რეალურად არ არსებობდა, მაგრამ წინასწარ გაყიდეს, ამ მყიდველებმა უჩივლეს პროექტის განხორციელება ამ Palm Garden-ის დაიწყო 2010 წელს და უნდა დასრულებულიყო სახლები მყიდველებს უნდა ჩაბარებოდათ 2015 წლის ბოლომდე, იქაც ჰაერი გაყიდეს, ისე რომ ჯერ მშენებლობის ნებართვაც კი არ არსებობდა, არც სამშენებლო სამუშაოები იყო დაწყებული. ინდოეთში კიდევ ერთი გამოძიება მიმდინარეობს მეგაპროექტ Boulder Hills-თან დაკავშირებით და აქ ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ცენტრალური საგამოძიებო ბიუროს დასკვნის თანახმად 2008-2010 წლებში კომპანიამ 206 ბინა გაყიდა, რომლებიც მეპატრონეებისთვის წელიწად ნახევარში უნდა გადაეცათ. შეთანხმება არც აქ არ შესრულდა და ძალიან ნიშანდობლივია, რომ გამოძიებამ დაადგინა, რომ არაბულმა კომპანიამ ვილები საბუღალტრო დოკუმენტების თანახმად უნაღდო ანგარიშწორებით გაყიდა შედარებით დაბალ ფასად და რეალურად ნაღდი ანგარიშწორებით, ანუ cash ტრანზაქციებით მიიღო ჭარბის შემოსავლე, ანუ ბევრად მეტი გადაახტევინა მყიდველებს და პროკურატურამ აქ ინდოეთის შემთხვევაში უკვე მეორე შემთხვევაში დაიწყო ფულის გათეთრების სავარაუდო ფაქტებზე გამოძიება, რასაც საქართველოს შემთხვევაშიც ვარაუდობენ ეკონომისტები და ფინანსისტები. იქ დავები ჯერ დასრულებული არ არის და კიდევ მაგალითად გონიოს შემთხვევაში ვიცით, რომ Eagle Hills-ი საქართველოში ორ პროექტს ახორციელებს, სურს ყოველ შემთხვევაში. განხორციელება როგორც ეს გაცხადებულია კწანიშის შემთხვევაში და სანაპირო ზოლზე გონიოს შემთხვევაში, სწორედ ასეთი შემთხვევაა ეგვიპტეში, როდესაც MR-ი დანაშაულეს სანაპიროსთვის გამოუსწორებელი ზიანის მიყენებაში, იმიტომ რომ მოიპოვეს იქ რაღაცა უზარმაზარი რაოდენობით ქვიშა, რამაც გამოიწვია ნაპირების წარეძღვა და იგივე პრობლემის წინაშე ჩვენ ვდგავართ ბათუმში სამწუხაროდ. სხვა შორის სერბეთშიც მდინარის პირას დაიწყო ეს მშენებლობა და აქაც ხო ზუსტად და აქაც კწანისის
ტყეპარკის თემა თავისთავად ცხადია ძალიან გავს ეს ყველაფერი ერთმანეთს. ლუკა, ჩვენ ნინო ჩხობაძისგან მოვისმინეთ ახლა ფაქტები თუ როგორ მიმდინარეობდა საშინელი პროცესები 1937 წელს ეს NKVD როგორ ხრეჭდა ადამიანებს, როგორ მარხავდნენ მერე პირდაპირ ყოველგვარი ცნობების გარეშე, რომ თქვა ახლობლებისთვის მიეწოდებინათ ინფორმაცია ვინაობაზე, თუნდაც იმ ადამიანების, რომლებიც დღემდე განისვენებენ იმ მიწაზე და ერთი რამ მინდა აუცილებლად როგორც კულტურის მკვლევარს და ფილოსოფოსს ვკითხოთ, რას მიანიშნებს თავისთავად ეს აქციები, როდესაც სახელმწიფოს აქვს აი ასეთი ინფორმაცია, რომ ბრძანისის ტყეპარკის ტერიტორიაზე ამ რუსული საშინელი ოკუპაციის პერიოდში, ამ ბოლშევიკური ოკუპაციის პერიოდში არის საშუალება, რომ ჩვენ ისტორიაზე მეტი გავიგოთ და ჩვენ ამ შანსებს არ ვიყენებთ. დიდი მადლობა. რას მიანიშნებს? პირველ რიგში მიანიშნებს იმას, რომ ჩვენ ამას ვერ ჩავთვლით სახელმწიფოს მხრიდან უბრალოდ უნებლიეთ ისტორიისადმი ასეთ უყურადღებო მოქცევად და საქციელად, ხო? იმიტომ რომ ნებისმიერი ესეთი ტიპის სივრცე, რომელიც ისტორიული მეხსიერებით არის გაჯერებული, თავის თავში იტევს კოლექტიური ცნობიერების, კოლექტიური მეხსიერების პოტენციალს. შესაბამისად, ნებისმიერი ესეთი ჩარევა, ესეთი სივრცის კერძო ინვესტორზე მიყიდვა, გასხვისება, პრივატიზაცია თუ ნებისმიერი ფორმით კერძოობითად გარდაქმნა ესეთი საჯარო სივრცის ცხადია, რომ აღიქმება როგორც შეგვიძლია პირდაპირ თქვა ერთგვარი ისტორიის უგულებელყოფის და არამხოლოდ უგულებელყოფის. ამას შეიძლება დავარქვათ აი სამეცნიერო ტერმინი არის სტრუქტურული ერთგვარი დავიწყების თემა, ხო? რას ნიშნავს ახლა ეს დავიწყება? პირველ რიგში რასაც აგულისხმობ არის რა, რომ აი ეს მეხსიერების ადგილები, რომელიც განსაკუთრებით ტრავმატულ გამოცდილებებთან არის ხოლმე კავშირში, ხშირად რატო არის მნიშვნელოვანი, ხო? არამხოლოდ იმიტომ, რომ აქ არის უბრალოდ ამ ადგილების შესახებ ჩვენ ვიცით რაღაცა ინფორმაციის სახით, არამედ ეს ადგილები ფიზიკურად იტევენ თავიანთ თავში აი ამ ტრავმატულ მეხსიერებას, ხო? შესაბამისად, ნებისმიერ შემთხვევაში, როდესაც აი ამ უკვე მატერიალიზებულ ფორმასთან, ისტორიულ მეხსიერების მატერიალიზებულ ფორმასთან ადამიანებს უკარგავ წვდომის შესაძლებლობას, შენ მათ ართმევ ისტორიასთან კოლექტიური პასუხის, კოლექტიური მიმართების და კოლექტიური ურთიერთობის შესაძლებლობას. ამიტომ მე მგონია, რომ ეს არამხოლოდ აი რაც ვახსენე ამის გარდა, ემსახურება კიდევ შეიძლება ემსახურებოდეს იმ მიზანსაც, რომ ჩვენ მუდმივად გვაქვს ამაზე საუბარი, რომ რატომ არის ამდენი აპოლიტიკური ადამიანი ჩვენ გარშემო, რატომ არის ამდენი ადამიანი გამოთიშული პოლიტიკური პროცესისგან. რატომ ვამბობთ, რომ ძალიან ბევრი მოქალაქე ჩვენს ირგვლივ არის ერთგვარი პოლიტიკურ აპათიაში, ხო, ხშირ შემთხვევაში. და ჩვენ ესეთ ადამიანებს ვერ მოვთხოვთ ხოლმე ესეთ უცებ პოლიტიკურ პროცესებში ჩართვას, თუ კი აი ესეთ პროექტებს უმზადებთ მათ, რომელიც ისტორიულ მათ როგორც კოლექტიურ ცნობიერების მქონე სუბიექტებს ფაქტობრივად თიშავს აი ამ უზარმაზარი ისტორიული პროცესებისგან, ხო? ამიტომაც მე გაკვირვება იმისგან, რომ ამდენი ადამიანი არის პოლიტიკური პროცესისგან გათიშული, არც ისე ადეკვატურია, იმიტომ რომ ნებისმიერი თანამედროვე პოლიტიკური პროცესი და თანამედროვეობასთან პოლიტიკური მიმართება გულისხმობს იმას, რომ მას აქვს რაღაცა დოზით ისტორიული ბაზა, ხო, რომელზეც ის შენდება. შესაბამისად, ნებისმიერი ესეთი წყვეტა ისტორიულ გამოცდილებასთან პირდაპირ აისახება თანამედროვეობასთან აპოლიტიკურ წყვეტებშიც, ხო? ამას გარდა კიდე ერთი მომენტი, რაზეც მინდა რომ დავფიქრდეთ, ის არის, რომ ეს საბჭოთა მეხსიერება არის დღემდე ფაქტობრივად არც ისე სტრუქტურირებული სახით ჩვენს კოლექტიურ ცნობიერებაში ასახული, ხო? ხშირად ამას აქვს ძალიან ფრაგმენტირებული, ინდივიდუალიზირებული ფორმა. ჩვენ ვიცით რაღაცები, რაც მოხდა ვიღაცისგან, როგორც წესი, ან რაღაც მონაყოლის სახით. მიუხედავად იმისა, რომ არსებობს ფილმში, კი ბატონო, ხო?
მაგრამ აი ისეთი ადგილები, რომელიც ამას მატერიის სახით ინახავს, ანუ მეხსიერების სახით ინახავს, გვაქვს ძალიან ცოტა. და აი კრწანისის ტყეპარკი არის ზუსტად ესეთი ადგილი. შესაბამისად, ცხადია, რომ ესეთი ადგილის გასხვისებით და პრივატიზაციით ჩვენ ძალიან შეგნებულად ვახორციელებთ ისტორიასთან უბრალოდ წყვეტას. და ისტორიულ ცნობიერებასთან. ძალიან დიდი მადლობა. და სოფო, თქვენ რა გაკავშირებთ კრწანისის ტყეპარკთან? ნუ ხა რუსთავს რო იცავთ, უკვე ამდენი წელია ჩვენ არაერთხელ შევხედრებთ ეთერებში, მაგრამ აი ეხლა რა იყო მთავარი ბიძგი, რამაც კრწანისის ტყეპარკის დასაცავად, აი პირდაპირ მაისურზეც წერია კრწანისის ტყეპარკის გადასარჩენად. რა იყო მთავარი მესიჯი, რა იყო მთავარი ბიძგი, რამაც გადაგაწყვეტინებთ, რომ უნდა გადაგედგეთ ეს ნაბიჯი? მადლობა მოწვევისთვის პირველ რიგში და გავაგრძელებ აი ლუკას ნარატივს და შემდეგ აუცილებლად გიპასუხებთ ამაზე. აი ისტორიაზე ხო მე გავეცანი ფანჩულიძის წიგნს მეტყავე ფანჩულიძის, რომელიც დიდი ხნის განმავლობაში იყო კრწანისის ტყეპარკის მართავდა მოკლედ ამ კრწანისის ტყეპარკს და ის როდესაც აი ნეგატიურ ისტორიაზე საუბრობდა ახლა ლუკა, მე მინდა გითხრათ, რომ კრწანისის ტყეპარკი არა მხოლოდ ამ ნეგატიურ საბჭოთა ნეგატიურ ისტორიას ინახავს, არამედ საბჭოსთა სოციალისტურ და ეს სახალხო ისტორიასაც ინახავს. კრწანისის ტყეპარკი იყო ესე იგი ესეთი სივრცე რომელიც დღეს არის 300 ჰექტარი, 210 ჰექტარია დღეს, მაგრამ ეს იყო 616 ჰექტარზე გადაჭიმული დიდი, ესე იგი, ბიომრავალფეროვნების კომპლექსი, რომელიც იყო არა მხოლოდ დასასვენებელი და სპორტულ გამოჯანსაღებელი, არამედ აქ იყო სამეურნეო სახითაც გამოიყენებდნენ ამას, იმიტომ რომ სასწაული რაღაცები წავიკითხე, მოკლედ ამ კაცთან, რომ ესენი აპირებდნენ, რომ ეს ყოფილიყო თვითკმარი დასასვენებელი კომპლექსი ხალხისთვის, რომ ეს არ დაწოლოდა სახელმწიფოს, ესე იგი, ასე ვთქვათ, და თვითონ როგორმე ერჩინა საკუთარი თავი, იმით რომ პირიქით სახელმწიფოსთვის მიეწოდებინა, აი მაგალითად კამეჩების გამრავლებას აპირებდნენ უკვე 1986 წლისთვის, ესე იგი იყო განვითარებული მეფუტკრეობას აპირებდნენ აქ. ნუ აღარ ვისაუბრებ იმ იშვიათ ხემცენარეებზე. ასევე ლანდშაფტი, ხო, ეს ბევრისთვის ახლა ბევრი ფიქრობს, რომ ეს არის ბუნებრივად, ხო, ბევრგან შემხვდა ხა, რომ ვუსმინე და ყველაფერს ვუსმინე, მე მგონი ვიდეოებში, რომ ხალხი ძახს, რომ ეს ბუნებრივად ესეთი ჭალის ტყე და არ იყო ეს ბუნებრივად. აქ ისეთი იშვიათი ხემცენარეები იყო გაშენებული. წითელ ნუსხაში არსებული წყილი. წითელ ნუსხაში, რომელიც ჩამოჰქონდათ სომხეთიდან, მათ შორის რუსეთიდან არყის ხეები და მინდა ვთქვა, რომ ხუთი წელი დაახლოებით, ესე იგი 5 წელი, როგორც ის აღწერს, 60-იანი წლებიდან იწყებოდა და ეს 65 წლისთვის მოამზადეს ლანდშაფტოლოგებმა, ლანდშაფტის მცოდნეობა, ლანდშაფტი ამისთვის. იმიტომ რომ აქ იყო ეს ესე იგი ტუტე ლანდშაფტი, რომელიც განმარილიანებასაც ისინი აკეთებდნენ. ხო ხა ჩემსაც ესეთი ისინი ესნებები. მე არ ვარ არც ლანდშაფტოლოგი, არც ეკოლოგი, მაგრამ აი დიდი ინტერესით ვკითხულობდი მოკლედ. და სადაც ესე იგი სადრენაჟო სამუშაოები სრულდებოდა. აქ იყო ეს იყო არა მარტო თქვათ ეს პრაქტიკის, აი პრაქტიკოსი ბოტანიკოსები და პრაქტიკოსი ისინი რა ქვია, ლანდშაფტოლოგები მუშაობდნენ, არამედ მეცნიერებისა და პრაქტიკის, ესე იგი გაერთიანების ადგილი. აი შენთვის პირადად რა როდიდან იწყება კრწანისის ტყეპარკი და აი როდის გახდა ძვირფასი? ჩემთვის, ნუ როგორც ახლა მოვიკვლია, ეს ბავშვობიდანაც, იმიტომ რომ პაპაჩემი და მისი მეგობრები ხშირად დადიოდნენ აქ სათევზაოდ, ახლა შეზღუდულია თევზაობა, მაგრამ მე რაღაც პერიოდი საერთოდ მეც როგორც ბევრმა არ ვიცოდი დიდად, არ ვინტერესდებოდი და მას შემდეგ რაც გავხდი დედა, რაც გამიჩნდა შვილები და დამჭირდა ესეთი სივრცე. რუსთავშიც კი გვაქვს ეს სივრცეები. რუსთავის პარკი ცენტრალური ახლა რუსთავის ჭალის ტყის გაშენებას აპირებს ჩვენი თვითმმართველობა თურმე, როცა აი ეს პროცესი როდესაც დაიწყო და მაგრამ აი ესეთი დიდი სივრცე ნამდვილად არ მქონდა და აი მას შემდეგ ვასერინებ ჩემს შვილებს და ახლა როდესაც ეს გავიგე, ნამდვილად ეს რაღაცნაირად ბევრი რეაგირებს აი რუსთავში, ბევრ ადამიანს აქვს. კი, ძალიან ბევრი ნამდვილად არის რუსთაველების იდე მაგას ვამბობ, ან
რუსთაველების და თბილისელების იდენტობა არის აი გაერთიანებული ამ გრძანის ჩვენი იდენტობის ნაწილია, ასე ვთქვათ. ნუ ხა შეიძლება ჩემი თაობის მილენიელებისთვის ნაკლებად ცნობილია, მაგრამ აი ჩემის თაობისთვის და უფროსი თაობებისთვის ნამდვილად ეს არის იყო ყოველთვის საყვარელი ადგილი და ვიციან ამ გრძანის ტყეპარკის შესახებ და ნამდვილად ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს. თამნა ჩვენ როდესაც გელა იყო წამოსული გადაღებაზე, იქ შეხვდა მწვანე სკოლის ბავშვები, იყვნენ დადიოდნენ პარკში, სეირნობდნენ და სხვათა შორის მე თუ დაგვრჩებათ რომ აუცილებლად წავიკითხავ, იქ სპეციალური პროცესები იყო ისეთი დაწყებული, რასაც მე წავიკითხავ თუ რა თქმა უნდა დრო დარჩება, საგანმანათლებლო თვალსაზრისითაც ძალიან მნიშვნელოვანი ადგილია წარნისის ტყეპარკი. აი თქვენთვის, კონკრეტულად თქვენთვის რას ნიშნავს ეს და როგორ აპირებთ მის დაცვას? კი, აი მოგეხსენებთ, ახლა მე არ ვარ, ასე ვთქვათ, რუსთაველი, მკვიდრი რუსთაველი, 15 წელია რაც რუსთავში დავსახლდი. და აი პარკი, რუსთავის პარკი, რომელიც ცენტრალური პარკი, რომელიც არაჩვეულებრივი პარკია, ვინც არ ყოფილხართ მოუწოდებ ყველას რომ დიახ, საოცარი პარკია, მაგრამ ის არის ხოლმე გადაჭედილი შაბათ-კვირას, ანუ კარგ ამინდში უბრალოდ შეიძლება ვერ ჩამოჯდეთ, არათუს გამს აი მიწაზეც გაგიჭირდეს ნაკლებობა იწევს ამას თავისთავადია რომ იყოს. და აი სწორედ იმიტომ რომ ზოგჯერ გინდა რომ ანუ რაღაცა სხვანაირად ეს ქნახოთ და მას მერე რაც გაიხსნა საზოგადოებისთვის მოგეხსენებათ რომ საბადრი ორქოს ქონდა უფრო ჩაკეტილი ეს და რაც გადაეცა თავრობას უკან თუ როგორც ველური ბუნების დაუბრუნდა სახელმწიფოს კი ბატონო საკუთრებაში 2019 წელი გაუცვალა კი ბატონო, გეთანხმებით და ჩვენ გვახსოვს ყველას 2019 წელს მაშინდელი პრემიერის ბახტაძის დაპირება, რომ აქ საოცარი პარკი უნდა გაშენებულიყო, ხო და მართლა საგანმანათლებლო ცენტრი, სოციალური მუზეუმი. ბახტაძემ ზუსტად ეს სიტყვები თქვა. კი, როგორც კი გაიხსნა ეს, მე და ჩემმა მეგობრებმა დავიწყეთ იქ სიარული, ვერ გეტყვით რომ ხა ყოველ შაბათ-კვირას მივდიოდით, მაგრამ ნამდვილად აი როცა კი მივდიოდით, მიყვავდა ბავშვებიც, მეგობრის ბავშვები და რაღაცა კარგი მოგონებები მე პირადად მაქვს საოცარი სურათებით, იმიტომ რომ მართლა კი ახლა იქაც ტყე ვაკის პარკშიც ბინადრობს ხო, იქ რაღაცა ფრინველები ახალი დარგეს ჯიშის ახალი, მაგრამ ეს კიდევ სულ სხვანაირი ტიპის სივრცეა, აი ნამდვილად განსაკუთრებით და აი რაც დღეს ჩვენმა სტუმრებმაც აღნიშნეს ხო, რუსთავის პარკი და ის ჭალა რომელიც აგრძელებს ასე ვთქვათ რუსთავს გარდაბნის მიმართულებით ძალიან მნიშვნელოვანი ზონაა, მაგრამ აი თქვენ თუ იალღუჯიდან საღამოს გადაიხედებით აი შებინდებისას, ხო, ან დილას. ნახავთ ძველი რუსთავი როგორი ჩაძირულია აი სმოგს რასაც ეძახიან, ხო? აი ამ სმოგით უკვე თბილისის გამონაბოლქვისა. კი, მაგრამ ის კიდევ სხვა არის, ნინო, თქვენ დაინახავთ საკვამურიდან ამ არც თუ ისე მაღლა ატყორცნილ და მე ვიყავი აი გავიგუდეს ხალისი აქტივისტი, წევრი და ჩართული აი ამ პროცესებში, რომელიც ასე ვთქვათ, ვურჩივლეთ ჩვენ გავიგუდემ და 10 რუსთაველმა გარემოს დაცვის სამინისტროს და მის ერთ დეპარტამენტს და სიფს, იმიტომ რომ ჩვენ ნამდვილად გვაქვს უფლება, რომ ვისუნთქოთ კარგი ჰაერი, ხო? და ეს ხომ არ არის მხოლოდ ჰაერი, ხომ? ჩვენ ვიცით, რომ ეხა ის გამონაბოლქვი, რომელიც თუ კარგად არ აიტყორს ზემოთ, მერე ბრუნდება, ხო? ისიც ვიცით, რომ რუსთავი ძალიან კარგად ნიავდება და სწორედ ამიტომ აშენდა იქ თავის დროზე აზოტი და მეტალურგიული ამის გამო აშენდა, მაგრამ დღეს იქ ასე ვთქვათ ფუნქციონირებს 40 ეს არ ძალიან ბევრმა არის ის ხო 50-მდე მსხვილი და საშუალო სიმძლავრის საწარმო. აქედან აი ჩვენი ასე ვთქვათ სამიზნე იყო 25 საწარმო, რომელსაც აჯარიმებს კი ბატონო ზედამხედველობის დეპარტამენტი, მაგრამ ჩვენ ვიცით როგორ იწელება ეს პროცესი და რომ იმ მილიონებთან შედარებით ის მოგება, რასაც ისინი ჯარიმას იხდიან, არაფერი არ არის და ანუ აი ამ ყველაფრის ფონზე ჩემთვის როგორც რუსთავის მაცხოვრებლისთვის აი ეს ოაზისი მართლა იმ ნახევრად გაუდაბურებულ რუსთავში და თან აი ისიც ძალიან კარგად ვიცით მე მაგათაც აი აღნიშნე ხო 15 წელია იქ ვცხოვრობ დაახლოებით 5-7 წლის წინ რომ დავრგე ხე ჩემ კორპუსში ვცხოვრობ მაგრამ ეზოში რომ დავრგე ის ხეები გაიზარდა ალბათ 15 სანტიმეტრით ამ პერიოდის განმავლობაში ძალიან ნელა იზრდება იქ ხე და უნდა მორწყო ეს და კი ბატონო ხო ერთი აუცილებლად რაც მინდა შეგახსენოთ აი ბალდაში ხა მაგალითად 2 წელია უკვე ადამიანები აპროტესტებენ
იმას, რასაც თავიანთ მიწას იცავენ, რასაც ინვესტორი აპირებს და უპირებს ბალდას, აი ამას ზუსტად 2 წელი მთელი სოფელი დგას შეუპოვრად შეიძლება ასე. ხო, აი ხა რა მაინტერესებს, იცით აი გეგულებათ ამდე ასეთივე რაოდენობის ადამიანები, რომლებიც ასევე დაიცავენ კრწანისის ტყეპარკს, ასეთივე შეუპოვრობით. აი ბალდის ისევე როგორც სხვა ეს დასავლეთ საქართველოს სხვა საპროტესტო კერების ხო ეს ჭიათურა იქნება თუ ნამახვანხელის შემთხვევაში აი გასაოცარია ხო და მე მართლა ძალიან მშურს იმ ხალხის აი შურს ხო ხვდებით რა მნიშვნელობითაც ვამბობ აი მართლა მინდა რომ ეს ენერგია ეს შემართება ეს შეუპოვრობა მედეგობა თვითონ ჩვენგანს გქონდეს თუმცა მაცხოვრებლების რაოდენობით თბილისში მაგრამ აი ჩემს რაც არის რომ მიკუთ ანუ ნახეთ ერთი რაც მინდა რომ აი დღეს მე მგონი ეს არავის არ გაუჟღერებია მაგრამ თბილისელები მეუბნებიან ხოლმე რომ რას შვრებით რუსთავი ანუ ძალიან მნიშვნელოვანია რომ ეს შეიძლება ადმინისტრაციულად არის გარდაბანი მაგრამ არავინ იფიქროს რომ ეს ან მხოლოდ რუსთავს მიეკუთვნება ან მხოლოდ ფონიჭალას ან მხოლოდ იქით სოფლებია რომელიც დღეს არავის არ უხსენებია ხო ყარაჯალა მაგათად რომელიც ასევე რომელშიც ხრჩოლავს ხოლმე ჩემი პანჯრებიდან ჩანს კირის საწარმო და ის პატარა საწარმოა რომელსაც ვერც კი შეიძლება არ მოყვეს იმ ნუსხაში 50 თქო მაგრამ ძალიან დამაზიანებელია ხო და ეს არის რეალურად აი იმ პატარა მათ შორის რაღაცნაირად მიგდებული ფონიჭალას რომელიც გარეუბანია მაგრამ ძალიან ბევრმა თბილისამ არც კი იცის სად არის ხო და ყველაზე ესეთი სოციალურად მოწყვლადი და დაუცველი ხალხი ცხოვრობს ხო მე ძალიან მინდა რომ დიდი აი გამოჩნდეს ხალხი ზოგჯერ ხომ იცით კი ერთი ადამიანით საკმარისია ზოგჯერ 2-3 რაღაცა პატარა ჯგუფი და ეს ჩვენ ნახეთ აი დასავლეთ საქართველოს კერების შემთხვევაში და მინდა იმედი ვიქონიო რომ ეს შეუპოვრობა ჩვენც აღმოგვაჩნდება ძალიან დიდი მადლობა სტუმრობისთვის ლუკა თქვენ ძალიან დიდი მადლობა გოგონებო გელა უგრმესი მადლობა საინტერესო ინფორმაციის მოწოდებისთვის ჩვენ კიდევ ერთხელ ვაანონსებთ რომ ამ თემას აუცილებლად მივყვებით და მომავალ შაბათს რა თქმა უნდა მნიშვნელოვანი თემით კვლავ შევხვდებით ერთმანეთს ნახვამდის